ის 2012 წლიდან ქართული ოცნების ერთ-ერთი ყველაზე კაშკაშა ვარსკვლავი იყო. მისი განცხადებები კი ყველაზე ხისტი და არაორდინალური. თუმცა მალევე ის ქართულ ოცნებას დაუპირისპირდა და ოპოზიციაში აღმოჩნდა. თიანეთის მერიც სწორედ ოპოზიციიდან გახდა და ქართული ოცნების კანდიდატი სასამართლოს გზითაც დაამარცხა. მას ხან ქართული პოლიტიკის ჟოფრეი და პეირაკს ეძახდნენ და ხან ჰომოფობს. თუმცა კულუარებში მისი და ქართული ოცნების შეუცვლელი ლიდერის ბიძინა ივანიშვილის განსაკუთრებულ მეგობრობაზე საუბრობდნენ. მაგრამ საბოლოოდ ეს მითი აღმოჩნდა და გაირკვა, რომ ისინი მხოლოდ ყოფილი თანაკურსელები იყვნენ. პარტია ერთიანი საქართველოდან ლიდერი თამაზ მეჭიაური გვეწვია დღეს ჩაიზე. მე ვარ ჟურნალისტი მაკარაზმაძე და მიყვარს გადაცემა ჩაი. ახლა კი ბატონი თამაზ მეჭიაური სტუდიაში. ხოთ ბატონო თამას. რაღაც გულში რაღაცები მომხდა. ხოთა გავწითლდისავით. რა, რა. დაბრძანდეთ. ხოთ, კი ბატონო. ჩაის დაგისხავთ. ას მოესწარი. გასკდეს ზოგიერთები გულზე. ვის ხეთქავთ გულზე? აუმადინეს, კაპოტი და ჩაიაკი ხელში დაგერა. ჩაი რიშარდს სვამთ დღეს თქვენ. თუმცა კაპოტზეც ვიცი რომ სამოვარი დაგილევიათ ხო ჩაი? სამოვარი მე ნოდარება ნოიძეს. ცოტა ვეღარ იყო დიდი მოკეიფიკაცია, ნოდარი ყველაფერთან ერთად მაგარი კაცია საერთოდ პროფესიონალიც რა თქმა უნდა. მოდესღაც მე კომიტეტის თავმჯდომარე ვიყავ, ის პირველი მოადგილე იყო საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის პარლამენტის. მე სტუმრა უკვე მერი რო ვიყავი და ის ცუდათ იყო რა, აღარ სწავლობდა მაშინ და უცებ მოიფიქრე, სადღაც ვიშოვეთ ვაშოვნიე სამოვარი. და მაგალი გავამზადეთ ტყეში და სამოვარზე დავდგით კაპოტზე და იქ სურათები გვაქვს. თქვენ და კაპოტზე სვამდა და დაგმოდერება ნოიძე რომ კაპოტზე გავართ და კაპოტთან და სამოვართან ჩაისვამთ. ეხლა როგორ ის შვენიერ, ეხლა კაპოტი ვერ დაგახვედრეთ, ბოდიშს გიხდეთ, მაგრამ აი მაგიდა არის და მაგიდასთან დავლიოთ ჩაი. მაგრამ სანამ ჩვენ საუბარს დავიწყებთ, მე მინდა დღეს იყო სხვადასხვა სახალხო მიღება ქონდა პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს ოპოზიციურ პარტიებს უმასპინძლა. მან თქვენ იყავით? არა, მე არ ვიყავი, არ ვიცი. არ დაკვატეჟეს? არა, ეთყობა მე ან შეურიგებელ ოპოზიციაში გავდივარ, იმიტომ რომ იქ რო გადავხედე უფრო ოცნება და ის იყო ნაციონალური ოპოზიციური პარტიების უმასპინძლა პრეზიდენტი. თუმცა ნაციონალური მოძრაობა არ მივიდა და ევროპული საქართველო არ მივიდა. მოგა გამოიპატიჟეს ვიღაცა. აჰა, გასაგებია და თქვენ საერთოდ არ მივიდით. მე კიდე არ ვიცი, ყველა პარამეტრით ისე უნდა ყოფილიყავი, მიუხედავად იმისა რომ ქალბატონის არ სალომი არც ერთხელ არ გაფიქრიტიკებია. მას აქვს რაღაც ციტატა. აბა შეიძლება ეთქვიან ახლა, კითხავენ რატომ არ მივიდა. ონკოლოგიურ ავადმყოფთან თიანეთში როლის გამოც ვერ უსაყვედურებ, მე უფრო ჩავთვლი რომ ადმინისტრაციის ბრალია. იმიტომ რომ ერთი ყველა პარამეტრით თუ ვინმე დაზარალ დამარჩენებზე და შესარიგებელი ვინმესთან აქვს, ჩემთან აქვს. მეორეც რო გადავხედე, 7 პარტიაზე 19 იყო იქ წარმოდგენილი და არა თუ ოპოზიციური მთლიანად. მე 7 ადგილზე გავედი მანდატების რაოდენობით ადგილობრივ იმაზე და ეხლა ნუ ყოველ შემთხვევაში ახლა ეს დიდი შედეგი შეიძლება არ არის რაოდენობრივად, მაგრამ როცა სხვა სუარესია თუნდაც ამ. კარგი, მოდი ჩავრთოთ ჩვენი კორესპონდენტი მალხო ზავრაშვილი, რომელიც არის ახლა პრეზიდენტის სასახლესთან და ესწრებოდა ისიც ამ შეხვედრას და აი ძალიან საინტერესო იქნება. მახო, მოგესალმები, დიდი მადლობა რომ მერთვები გადაცემაში. შენ იყავი შეხვედრაზე, ოპოზიციური პარტიების შეხვედრაზე პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილთან და მოდი მოგვიყევი რა მოხდა. მაგა მოგესალმებით, სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებისა და საქართველოს მეხუთე პრეზიდენტის შეხვედრა ორბელიანების სასახლეში, თუმცა დღევანდელ შეხვედრაზე იყვნენ ქართული ოცნების წარმომადგენლებიც. მედიამ ვიცოდით, რომ დღეს მხოლოდ პარტიის თავმჯდომარე, ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე მოვიდა და აქ სალომე ზურაბიშვილთან, თუმცა არჩილ თალაკვაძე და დავით სერგენკოც იმყოფებოდნენ დღეს პრეზიდენტთან შეხვედრაზე. რა შეეხება სალომე ზურაბიშვილის განცხადებებს და შეფასებებს, დაახლოებით 20 წუთიანი სიტყვა ჰქონდა მას, რომელშიც სხვადასხვა მიმართულებით გააკეთა არაერთი აქცენტი საქართველოს მეხუთე პრეზიდენტმა, თუმცა თავმა შეგვიძლია ვთქვათ უკვე, რომ საქართველოს პრეზიდენტი იწყებს დიდ ეროვნულ შერიგების პროცესს. ზურაბიშვილმა თქვა, რომ ჩვენი სახელმწიფო არის უკვე 30 წლის მანი გულისხმობდა დამოუკიდებლობის მოპოვების შემდგომი პერიოდი და
თქვა პირდაპირ, რომ დრო არის პოლიტიკური პარტიები, ყოველგვარი ჩარევების გარეშე რიგდებოდნენ და აგვარებდნენ გარკვეულ საკითხებს. Მან აღნიშნა, ბუნებრივია, დასავლელი პარტნიორების და არა მხოლოდ სხვა პარტნიორების ჩარევებიც იმისთვის, რომ დასტაბილურდეს ხოლმე გარკვეულწილად პოლარიზაცია ქვეყანაში და პოლიტიკური პროცესები. ზურაბიშვილმა პირდაპირ თქვა ისიც, რომ აღარ არის დრო წარსულზე საუბრის და რომ ჩვენმა პოლიტიკურმა პარტიებმა, მართულმა გუნდმაც და ოპოზიციამაც უნდა ისაუბროს მხოლოდ და მხოლოდ მომავალზე, რადგან როგორც ის ამბობს, ეს ყველაფერი განსაზღვრავს ჩვენი ქვეყნის მომავალს ევროატლანტიკურ სივრცეში და ჩვენი ქვეყნის მდგრადობასაც. და დრო არის, რომ ჩვენ გამოვიდეთ ამ რაღაცა ახალგაზრდული ვიტყოდი ჯახიდან და გადავიდეთ უფრო დამწიფებულ პოლიტიკაზე, ახალ პოლიტიკაზე. დროა ამდენად საზოგადოებისთვის. იგი არამხოლოდ დაღლილია, გადაღლილი არის. უკვე არავის არ უნდა, რომ სიძულვილის და ბოღმის ქვეყანაში იცხოვროს. სანამ კრიზისი ბოლომდე არ არის მისული, მანამდე ეს პროცესი, ასეთი პროცესის დაწყება არათუ არ ღირს, ყოველთვის ღირს, მაგრამ განკუთვნილი არის წარუმატებლობისკენ, იმიტომ რომ საჭირო არის, რომ მიხვიდე ბოლომდე, დაინახო უფსკრული, რომ იმ უფსკრულიდან მართლა გაჩნდეს ერთობლივინება პოლიტიკური წრეებისგან და საზოგადოებისგან, რომ ჩვენ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. ის სამი წელი, რაც დამრჩა, ვალდებულად ვთვლი, რომ ეს პროცესი დაიწყო. მე ამის მერე და ამის იქით არა მაქვს არანაირი ამბიცია პოლიტიკური, მაქვს ერთი ამბიცია, რომ რაც შემიძლია, როგორც შემიძლია, დავეხმარო ამ ქვეყანას. ამ პროცესის დაწყებას არ შეიძლება წინ უსწრებდეს რამე ფორმის წინაპირობა. მე მესმის სხვადასხვა მხრიდან სხვადასხვა წინაპირობები და ეს ნიშნავს, რომ ეს წინაპირობები უეჭველად ახალ პოლარიზაციას და ახალ დაპირისპირებას წარმოშვებს და ნიშნავს, რომ პროცესი შევა ჩიხში. არაფერი არ არის გამორიცხული, მაგრამ ყველაფერი არის პროცესში მოსაგვარებელი, მოსალაპარაკებელი, გასაანალიზებელი. მაგრამ აუცილებელი არის იმისთვის, რომ ეს პროცესი წინ წავიდეს, რომ შეედგეს რაღაც მომენტში კონსენსუსის პლატფორმა, სადაც გადავწყვეთ. ასეთი იყო საქართველოს მეხუთე პრეზიდენტის ძირითადი აქცენტები, რომელიც მან დღეს ოპოზიციურ პარტიებთან შეხვედრის დროს გააკეთა. რაც ეხება ოპოზიციური პარტიების ლიდერების შეფასებებს, ქართული ოცნების თავმჯდომარე მირაკლი ყობახიძე მისაუბრა დღეს მედიის წარმომადგენლებთან და უნდა ითქვას, რომ დღეს მისი რიტორიკა შეცვლილი მაინც და მაინც არ ყოფილა, რადგან მან განსაკუთრებული აქცენტები კვლავ მიმართა ნაციონალური მოძრაობისკენ, უმსხვილესი ოპოზიციური პარტიისკენ, რომელიც დღევანდელ შეხვედრას არ ესწრებოდა. რაც ეხება სხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს, ისინი ამბობენ, რომ სალომე ზურაბიშვილისგან დღეს მიიღეს პირობა და გარკვეულწილად წინაპირობა უბრალოდ იმაზე, რომ დაიწყება ეროვნული შერიგების პროცესი და მათი აქცენტებიც მიმართული იყო იქითკენ, რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა ჩაერთოს შერიგების პროცესში. შერიგებასთან დაკავშირებით ჩვენ ამოხატეთ უკვე ჩვენი პოზიცია და ჩვენი პოზიცია არის ის, რომ ნებისმიერ შერიგებას საფუძვლად უნდა ედოს სამართლიანობა. და სამართლიანობაში იგულისხმება ის, რომ უნდა შეფასდეს მათ შორის კონკრეტული პოლიტიკური ძალების წარსული, დღევანდელობა და მათი სამომავლო პერსპექტივა. და ამის მიხედვით, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია გავაგრძელოთ ურთიერთობა ამა თუ იმ პოლიტიკურ პარტიასთან. ვიდრე ამის შეფასება არ მოხდება, და ეს იყო ერთ-ერთი პასაჟი პრეზიდენტის დღევანდელ გამოსვლაში, ისიც ამახვილებს ყურადღებას იმაზე, რომ რაღაცეების შეფასება არის მნიშვნელოვანი და ეს არის წინაპირობა იმისათვის, რომ ეს პროცესი იყოს წარმატებული. ჩვენი საზოგადოება დღეს ელოდება იმას, რომ ჩვენ შევძლებთ, რომ პოლიტიკური პროცესი რაღაცნაირად წინ წავიდეს. ამიტომ მიმაჩნია, რომ ეს ყობახიძე იქნება ქართული ოცნების სხვა წარმომადგენლები თუ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, ყველა მხარე, ვინც გაემიჯნება აი ამ პროცესს, რომელიც შეიძლება რომ მართლაც აღმოჩნდეს გამოსავალი ჩვენი ქვეყნისთვის, პოლიტიკურად უკიდურესად დაზარალდება.
ასეთი იყო პირველი შეხვედრა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებსა და სალომე ზურაბიშვილს შორის. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მომავალშიც სალომე ზურაბიშვილი ინდივიდუალურად გეგმავს შეხვდეს პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს და მათ შორის ნაციონალურ მოძრაობასაც, რომელიც დღევანდელ შეხვედრას პრინციპულად არ ესწრებოდა. აქ მყოფი პოლიტიკოსები ამბობდნენ და ახსენებდნენ ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს და წარმომადგენლებს, რომ მათ თავის დროზე შარლ მიშელის შეთანხმების გაფორმების დროსაც კონდათ იგივე პოზიცია, რომ ისინი არ უნდა ჩართულიყვნენ ამ პოლიტიკური კრიზისის მოგვარების პროცესში, თუმცა საბოლოოდ მოუწიათ ხელშეკრულებაზე ხელის მოწერა. ახალი წლის შემდგომ პერიოდში პოლიტიკოსები ვარაუდებენ, რომ პრეზიდენტი ზურაბიშვილი უფრო გააქტიურდება ეროვნული შერიგების საკითხში. დიდი მადლობა მახო ამომწურავი ინფორმაციისთვის. მალხაზ მახო ზავრაშვილი გვერდებოდა, ჩვენი კორესპონდენტი, პრეზიდენტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიიდან. როგორც მან თქვა, იყო დღეს შეხვედრა, არა მხოლოდ ოპოზიციური პარტიები იყვნენ, იქ ქართული ოცნების ლიდერებიც ჩანდნენ, ბატონ თამაზარა. მოკლედ თქვენ გარდა ყველა შეურიგებელში გავდივარ, რომ არც ადარა ვარ რა ეთქობა. ხო, აი ნაციონალებიც იყვნენ მოწვეული და ევროპული საქართველოც და უბრალოდ ისინი არ მივიდნენ. ხო, უბრალოდ მე ალბათ ვერ რატო არ მიგიწვის, როგორ ფიქრობთ თქვენ, რაიმე პირადი? ალბათ არა, არა, არ მგონია პრეზიდენტთან. არა, არა, არა. რამე ხო არ თქვით მასზე ისეთი, რომ არა, პირიქით მე მასზე ცუდი არასდროს ვითქოს. ეხლაც თავს ვიკავებ, რომ ცუდი კი არა, ნუ გავაკრიტიკო, მაგრამ ნუ ეხლა მანდ სლაის ეჯ შეიძლება დამრჩა, რომ აიყო ორი ძალა, რატომ გაცვლიან, რომ ეს ორი უნდა შერიგდეს ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა და მათ კიდე გადაიპატიჟეს თავისი. ცოტა მორბილებული ქონდა პრეზიდენტს, არა? მე მგონი ტონია ისე. არა და არასდროს აღარ ისმოდა. დასავლეთის საჩვენებლად მოწყობილი მას გავდა, ვიდრე მართლა რეალური შერიგებისკენ გადადგულ ნავის. ჩემ პირველ შეთავაზებაზე დამრჩა, იმიტომ რომ ეხლა თუ შესარიგებელია, მოდი ჯერ უნდა ვთქვათ, რაზე ვრიგდებ. არის შესაძლებელი შერიგება. აი გუშინ მაგალითად გია ბარამიძე იყო ჩემთან სტუმრად და მან კატეგორიულად თქვა, რომ მე მეტი საქმე არ მაქვს. მოდი ჯერ დავიწყოთ, რა პრინციპის ირგვლივ იწყება ეს შეხვედრა. ვინ ვის ურიგდება? ან რა რატო თვლიან, რომ ეს ქვეყანა მარტო ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა და ის? არა, ალბათ ესე არ თვლიან, მაგრამ ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში, ნაციონალური მოძრაობა არის პირველი ოპოზიციური ძალა, ხო? მაგრამ მოდი ავიღოთ ასე. ესე იგი, ჯერ აღიარებენ ერთი და მეორე თავის შეცდომებს თუ ბრალეულობას. რომ შერიგება როგორ იწყებ? უნდა ერთმა მხარემაც აღიაროს, მეორე მხარემაც აღიაროს რა დააშავა. მოდი თქვათ ასე, რომ ამ ორის გარდა, ამ ორმა რამდენი პროცენტი მიიღო ჯამში? ერთად ერთი არჩევნებში მონაწილეობდა ზდასული მოსახლეობის ნახევარი, ხო? დაახლოებით. დაახლოებით ნახევარი. ამ ორიდან ნუ დაუშვათ იმ ნახევრის ნახევარამდე დაახლოებით დაიღო 500000 მომხრე. ხო, პროცენტულად დავიღოთ. როგორც აი უცვლელი. დავანებოთ, აი პროცენტულად. 24 იყო. ხო და აი მთელი მოსახლეობის 25%-იც არაუღია ზდასული მოსახლეობის ქართულ ოცნებას. 15%-იც არაუღია ნაციონალებს. თელის დასული მოსახლეობის სულ ჯამში რო გავბერო ემიგრაციას ხო ითვლება? არა, ხო და არა, ნახოთ რა. ანუ აგდარჩენილებს გულს. ხო, ხო, რაც არის, ვინც მივიდა რა, მე მაგას ვიზახი. ესე იგი, სულ რაღაც 35 მაქსიმუმ 40%-იც არაუღია მთელი მოსახლეობის ამ ორ ძალას. მოსახლეობის კი არ. ერთად, ხო, მე ვიზახი ზრდასული ამორჩეველთა, ამორჩეველთა გარდა კიდე სხვა ხალხია, კიდე 1-13 კიდე მინიმუმ ეს ემატება. ხო და აქედან დანარჩენი ის დაუშვათ 60-70%-ამდე თუ მეტი კიდევ შეიძლება 65-იც კი სტაციული მოსახლეობის, რომელსაც ამათთვის არ მეუწია ხმა. რატო არ მეუწია? იმიტომ რომ ესენი არ მოწონს და იმიტომ არ მიცამათ ხმა. მაგრამ ისინიც არ უნდა რომ დაბრუნდნენ და ამიტომაც იმათაც არ ვიცა და ხო თავის ფავორიტები პატარა პარტიები გასაგები ხო და ივრი იღებდა მონაწილეობა გასაგებია მაგრამ ამ პატარა ფავორიტებშიც ბევრმა ვერ ნახა ისეთი რომელიც მოიგებდა და რამე შეცვლდა და ამჯობინა სახში დარჩება კი სხვათა შორის არის ესეც მე ძალიან ბევრი აი ეს მოქმედებს ადამიანზე რომ მე კი მივცემ ხმას მაგრამ აი თითქოს რაღაცა ისე გასროლილად იყლება ეს ხმა იმიტომ რომ ის მაინც ვერ გამოიმარჯვებს და რა აზრი აქვს ფიქრი ახლა გამოდის რომ ეს პოზიცია პოზიცია თუ ამათ ჩავთვლით მარტო ესე გამოდის რომ 1/3 უნდა შეურიგდეს ერთმანეთს 1/3-ის ხარდაჭერილი
ორივე ჯამში ერთად აღევ. არა, ესე გამოდის, ხო, ორი მესამედი ხო სხვა რა ურჩევი არც ერთი და არც მეორე. მეორეც ერთი რა, ეხლა უნდა მოინანიოსო მიშამ რა. რა დააშავა მაშინ, ხო, დაუშვათ 2007 წლის 7 ნოემბერი, 2011 წლის 25 მაისი, კიდე ის სხვა ახალგაზრდების კლუბი. მოდი თქვათ ას ის 7 მაისს, რომელი დაზარალდა ქართული ოცნებიდან. ანუ 2011 წლის 7 მაისს. გინა 21 იყოს. არა, გინა 2011. 26 მაისს. ხო, 2011-ში ორივეგან 2011-ის დარბევა უფრო სასტიკი იყო, ის უჩაკეტეს. მე მაქვს ვიღავში ინტერფეცენტში და ვიცი. ხო და ეხლა აქედან მოდი თქვათ ას. ესე იგი, ამათ უნდა აპატიონ, ესე იგი, ქართულმა ოცნებამ ის დანაშაულები, რომელსაც ისინი არ დაზარალებულა. იმიტომ რომ დიდი ნაწილი ზოგი იქით ხარეს იყო ისიც. ასე რომ მათ აქვთ არგუმენტე, კონტრარგუმენტები ოცნების მიმართ, რომ აი 20 ივნისი მაგალითად, ასე 5 კი ბატონო, ხო მათ მიდივარ მე. რომ იქ და სხვათა შორის, ეხლა ოცნების ვინც კი ამ მართველი ფაქტიურად იმ დაზარალებულებში არ ყოფილა 2007 წელში და 80%-ზე დიდი უმეტესობა, კიდე უფრო მეტი. და არც 2011 წლის 25-26 მაისის ღამეს მახსოვს ეგენი რომელიმე. შეიძლება მეორე მხარეს უფრო იყო ზოგიერთი. იქით მხარეს, დარბევების მხარეს, ეგ უფრო იქ უფრო მეტი იყო ვიდრე აქეთ. ეხლა დავიწყოთ ას. ესე იგი, ჩვენ დავზარალდით, ხო, 7-შიც დავზარალდი 2011-შიც. ხო და ესე გამოდის, რომ ამათ უნდა აპატიონ. ესე იგი, რას ევაჭრებიან ახლა ესენი? ქართული ოცნება ჩვენ დარბევას ევაჭრებიან, რომ გაპატიებთ. თქვენ პატიობთ? არა, ხო და მე არ მეკითხებიან, მე რო დამარბიოს, მე ვპატიობ, ის რო პატიობს, და რო ეუნება და კიდე ევაჭრება, რომ მეტი გამოთქვას. ეხლა აკეთა მხარეს რა უნდა კიდე? აკეთა ეუნება, რომ აგერ 20 ივნისს თქვენს დაგვარბიეთ. აგერ არჩევნები გააყალბეთ. აგერ ისა, არჩევნების გაყალბებით ვინ დაზარალდა? შარშანაც მე დავზარალდი საპარლამენტოში. ეხლაც მე დავზარალდი დღეს ფაქტიურად ესე ტანკები არ გამოიყენეს, მაგრამ ავიაცია გამოიყენეს, ორჯერ ჩამოფრინდა პრემიერ-მინისტრი. ვერტალიოტებს გულს. ხო, ორჯერ ჩამოფრინდა რა, 70 კილომეტრში ისე ვერ ამოვიდნენ. ეთქვა ეფექტისთვის რომ ენახათ, რომ ესეთი მობილიზაცია მთელი. ეხა გაყალბება მოხდა? თუ გაყალბება კი არა, გაყალბებამდე მოხდა. აი იმით გამოირჩევით, რომ რო წააგებთ იტყვით ხოლმე ხი. აბა მე არჩევნები, არჩევნების მეტი რა მინახავს, 92 წლიდან დაწყებული. ნუ მეორეზე მაინც გავდიოდი ხოლმე კაცო ადრე რაღაც, მაგრამ გაყალბებაც იყო, როგორ არისო, მაგრამ ყოველთვის ვიზახოდი 1-20%-იანი ფორა მაინც უნდა დაძლიოდა. თუ მეც დაძლე უფრო მაშინ გახვალ, რომს გაგიყალბონო. торо ადმინისტრაციული რესურსი მაინც რაღაცა ყოველთვის არსებობს და არასოდეს არ მიეკუთვნები იმ წუწუნა ხალხს, რომელიც ახლა მე გასულ წელს რატო არ თქვი ბევრი არაფერი. გასულ წელს მიუხედავად რომ გაყავდა და ზეწოლაც იყო, მაინც წავაგებდი რა, შევატყე უკვე, მე თორნა წარმოშავე. მაგრამ წელს არანაირ პარამეტრთან უნდა წამეკო. თანაც გასული წელი მცხეთად შედიოდა დუშეთიც და ისიც, სადაც გასაგებია იქ ჩოჩელსაც ჰქონდა თავისი გავლენები, აქ ხელისუფლებას ჰქონდა ის და მე ობიექტურად ვიყავს ის და ეხლა იყო მარტო თიანეთი. ხო და აქ უკვე აი რაღაცა ზებუნებრივი რაღაცები რო არ ჩაედინათ კიდევ, აი ესეთი რაც კი არასდროს. რას ნიშნავს ზებუნებრივი? ნუ ყველაფერი თუ კი რამე შეიძლება გასო, ჯერეთი რა იყო ერთი. ჯადო გაგიწესე. არა გასო, მთელი ორივე იყო ჩასახლებული იყო სუსი. ამდენ ჯადობაზები მოიყვა. აი თავისი ტექნიკი. ოქლომები. თავდაცვის სამინისტროში თუ კი ვინმე მუშაობს ან სხვა უწყებებში, თიარეთი ან უკვე შემულებები გაუფორმეს თუ მივლები, არ ვიცი. იქ იყვნენ ჩასახლებული, აი ცხოვრობდე რა ელემენტარულად. ზოგი ორი ტრუპი მინდა დან იმ პერსონაჟები, რომლებიც იქით იყვნენ მაშინ. ისინიც მოიყვანეს რა მნიშვნელობა აქვს? თავარი ეს დღეს არ უთქვამს, გვამი თქვა. ხო და ეხლა ისინიც გამოიყენეს. უკვე ესე იგი ხმას სუნი არ უდისო რა, ჩათვალეს ესე იყო საჭირო. და კიდე 1000 რაღაც, ნუ აღარ მინდა რა, უკვე ეხლა იმდენჯერ ვთქვი რომ უკვე იუმორში მინდა უკვე გავატარო. თუმცა საიუმორო აქ არაფერია, იმიტომ რომ ასე არ უნდა ხდებოდეს. თუმცა ბატონო და მეორე ბოდიში ბარევალ დაანქარებ და ხო და აქეთ ხარეს კიდე რა არის? აქეთ
არჩევნების გაправება უნდა ხო გასაგებია და ფაქტიურად მიშათი გააправეს მომავალია ჯარგონს. როგორ გააправა? როგორ და მიშა რო ჩამოვიდა ეხლა აქამდის ეს ორი ძალა აქეთ ნაციონალები და იქით ქართული ოცნება ორივე დასუსტებისკენ მიდიოდა. მოდი თქვა და საქართველოს ოცნებამ ჩამოიყვანა თქვენ. მოდი არ ვიცი მი ჩამოიყვანა, მაგრამ ორივე მისარგებლად და დაგისაბუთებ. ძალიან კარგად და ეს შეგნებულად იყო, შეუგნებლად მე არ ვიცი. მე თქვი არჩევნებამდის როგორც კი გავიგე რომ ჩამოვიდა და ჯერ კიდე არ იყო დადგენილი, მაშინვე თქვი რომ თუ ეს მართალია ჯერდი რა გინდათ აქ მთელი სუსი აქროხა თიანეთში არჩევნების წინ და იმას ხარ წადი მართლა არ იყო ჩამოსული ისე აგიხდეთ ყველაფერი კარგი როგორც საუხდათ მართლა ჩამოსული ყოფილიყო და თიანეთში დამდევდნენ მე და შემორჩენებს იქ მთელი ის არა მართლა ის ბაიყუშები ზოგიერთები რომ გამოდიან ხო და მე და თუ ეს მართალია თქვი ორივეს გააძლიერებსო და როგორ რომ კითხეს უთხარი აგე როგორ ესე იგი ქართულმა ოცნებამ დაკარგა მორჩეველი იმის გამო რომ უნიათობა აბრალებდნენ სამართლიანობის არაღდგენას მოცხოთ შორის მეც მაგის გამო გავედი 2015-ში მერე ხოდა ამ ყველაფერს რომ აბრალებდნენ რომ აღარ სამართლიანობა ვერავის ვერ ჟიან და ასე შემდეგ როგორც კი მიშას დაიჭერენ ესე იგი დაიჭერეს გასაგებია რომ აი ეს ხალხი რომლებიც გამოეყვნენ წავიდა ზოგი იმაში ინაშვილთან პატრიოტებში იყვნენ გასული ზოგი აი ჩემ მაგვარ პატარ-პატარა პარტიებში რომლებიც ნაცებთან არ წავიდოდნენ მაგრამ ძველ ოცნებასთან მაინც ასოცირდებოდნენ ისინი იმათ მიატოვეს და ესე რომ გადანაწილდნენ ეს ხალხი უცებ დაუბრუნდა ისევ ქართულ ოცნებას რომ აუცნება უკვე რახან მიშა დაიჭირა ესე იგი დაიწყო სამართლიანობის აღდგენა თვით მიშაც კი დაიჭირა აღარ არიან უნიათოები იქით ხარეს. ანუ ამას ეს ფუნქციაც ჰქონდა, რომ არ ვიცი რა, მე ასულები რომ ისე უკან დაბრუნდა. არ ვიცი, ეგ შეგნებულად იყო შეუგნებლად. ფაქტია, რომ ამან ეს გამოიწვია და გამოიწვევდაო და მეორეს ბოდიში. არა, მე არ ვიძახ. მე ანალიზს ვაკეთებ მარტო უბრალოდ ჯერ და მეორე მხარეს კიდევ, მეორე მხარეს. ის ნაციონალებიდან წასულები რაზე იყვნენ უკმაყოფილო. იგივე პარტია, იმიტომ რომ მიშა სააკაშვილი ერთხელ ორჯერ ხუთჯერ დაანონსა რომ ჩამოვალ იქ მო და ასე შემდეგ და აღარ ჩამოდიოდა და ეს ხალხიც გადანაწილდა და დააკვირდით მონათესავე პარტიები იქიდან საწავიდნენ ვაშაძესთან წავიდა ლელოში წავიდნენ ზოგი ევროპულებში და ასე შემდეგ და ზოგი მერე კიდევ და ასე ეს ისი ნაციონალები იქ იყვნენ გადასული როგორც კი მიშა ჩამოვიდა და დაინახეს რომ მიშა უკვე სიტყვა შეასრულა და არ არის არც შიშარა არც ის არის რაღაცა ეს ხალხი უცე მოცილდა მათ და დაუბრუნდა ნაციონალურ მოძრაობას დააკვირდით შედეგებს ანუ ორივე მხარეს ერთეგე პროცესები ხო ორივე მხარეს ხო გავხსენეთ დაუბრუნდა და ახლა შედეგები ნახეთ ერთი წლის წინ როცა იყო საპარლამენტო არჩევნები 3%-იანი პარტიები რამდენი იყო ძალიან ბევრი რო უკვე ეს რამდენი მოგროვდა ახლა მითხარი ბევრი რო იყო იმიტომაც დააწიეს შემდეგ ხო არა მაგას გავანებოთ მაგრამ ამ ბევრიდან უკვე იმის გამო რომ ეს ჩამოვიდა და ამათ რომ დაკარგეს და ეს რაც ნამდვილია რომ რაც გეუბნები პატრიოტები რამდენი გაიგეს 1% და რაღაც 3-4-მდე ქონათ იქით რამდენი აიღოს აგინა ვაშაძემ გინაც ლელომ გიდა ყველა დააკლდათ აბსოლუტურად და ეს ყველაფერი კიდევ მეორე ამათი ხმები წავიდა იმასთან მათი გან გამოს ეს მოხდა თუ რეალურად არა ეს რეალურად მივიდა აი გაყალბებათ მოხდა მაგრამ ელექტორატი ავტომატურად ესე იგი დაუბრუნდა აი ერთსაც და მეორესაც და ახლა არ ვიცი მიშა ეს შეგნებულად ვიღაცა მართავდა ამ პროცესს თუ თავის დაუნებურად მოხდა ფაქტია რომ ამითი აი შუა გაიკრიფა და დღესდღეობით ამ ველზე სადაც 60-65% ამომრჩევლისა სახლში ზის ან არ მიუწია ამათვის არა ჩანს ისეთი პოლიტიკური ძალა რომელიც 5%-ს მაინც აიღებდა იგივე გახარიათ მაინც ახლა თუ დავაკვირდებით უფრო ქართულ ოცნებასთან ასოცირდება. ხო, ვერ დავაკვირდებით, იმიტომ რომ ვაქრა გახარია. არა, სადაც არ არის. აი ძალიან ძლიერად. გასაგები, მაგრამ თუ არის სადმე იქ ყველგან მე სადაც ვიცი, ქართულ ოცნებასთან არის ადგილობრივ საგრებულოებში. ხო, არა. ყველგან და სადაც. ჯერ არავინ არ იცის. არა, მე ვიცი და სადაც მე ვიცი,
სადაც მე ვიცი იქ იჭერს და ეხლა სხვაგან არ კონკრეტულ ადამიანებზე საუბარია. ხო და, ნუ გავანებოთ თავი, შეუძლია. ნუ ეგეც სწორია, თავის იმას თამაშობს და იმ რესურსით რაც აქვს. ადამიანები არიან ბატონო თამაზ, რომელთაც კატეგორია. პოლიტიკა ეგეც. არ შეუძრა აი ოცნების ყოფილი მომხრეები დაუშვათ, რომლებიც დღეს აღარ არიან ოცნებასთან. ოცნებასთან კი არ არიან, მაგრამ კატეგორიულად არ შეუძლიათ ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობა. გასაგებია, ხო და მე ამართლებო მაგასაც. ამიტომ ელექტორატი წავიდა გახარიას. გასაგებია და თვითონ გახარიასაც აკუფლება იმ თავის რესურსი, თითამაშოს და მიიღოს მაქსიმალური პოლიტიკური სარგები. ხო, ნახოთ, კომუნიკაცია არ გიცდი, არ მომწონს. არა, მე მაგასთან შეუთავსებელი, იმიტომ რომ თიანეთში არსებული პროცესების გამო და რეგიონში რაც მოხდა, ნუ ეს ყველაფერი გამორიცხავს მაგას. ანუ რა მოხდა გახარია? ნუ აღარ მინდა, იმიტომ რომ აღარ მინდა და ძალიან ისე შევიდე. არა, ეს პოლიტიკური პროცესებია და ღიათ იმიტომ. Ну, ახლა რა თუნდაც იქ ახლა მე შარშანდელი არჩევნების დროს იყრიდა ყოფილი გუბერნატორი მაშინდელი ისა, რომელიც, ну, კონკურენტი იყო მთელი რესურსი ხელისუფლებამ გამოიყენა მის გასაყვანად. ეს ის და მე ისავიდა გახარიასთან. გამიკითხო. არა. ამას რატო ვერ ამბობთ? არა, არ მინდა რომ ეხლა იქ იმაში წავიდა ეს და. მე ეს უფლება ქონდა. ხო და მე ხوار ვიძახი რომ არ ქონდაო, მაგრამ ფაქტია რომ იქ დავზარალდი იმის გამო რომ ქართული ოცნება მებძოდა მე რომ ის გაეყვანა და ის იქ წავიდა. ახლა მაინც ის მე მებძოდა და იმ ნაც იმ გახარიას ხალხი კიდე მე მებძოდა აქ. ახლა გამიგეთ რა ისეთი ჩახლართული ის იყო რომ ახლანდერში ახლა იმად დაუდგნენ ისინი. ხო, აი ჩახლართულია მაგრამ. ხო, ესენი ხო იქ წავიდნენ. მე მოუცხოება, ეხა როდესაც თქვენ მიზიხარ წინ, აი ესეთი მართლა ქართული ოცნების ერთ-ერთი კაშკაშა ვარსკვლავი, რომელიც ხა ჟურნალისტები დაგძლებდნენ ხოლმე, რომ ერთი სიტყვა თქვა ასო იქნებო, რაღაცა გითხრასო, კომენტარი უნდა დათ ხოლმე თქვენი და თითქმის ყოველ დღე, რავი, დღეს 9 ჯერ თქვენი კომენტარები ისმოდა როგორც ქართული ოცნების წარმომადგენლის და ეხა ისე მეუცხოება თქვენ რომ ამბობთ, რომ აი ქართული ოცნება ასე და ისე და რაღაცა. Ну ასე და ისე მე არ ვიცი, რეალობაა. ხო, დაუბრუნდეთ მაგამბებთან. რა მოხდა სინამდვილეში? აი ამდენი დრო გავიდა ახლა. თქვენ მართლა ძალიან ზოგადად ისეთი ხისტე ადამიანი ხართ და ერთგული ადამიანი ხართ, მე როგორც გიცნობთ ყოველ შემთხვევაში. ახლა მარტო პოლიტიკიდან ხო არ გიცნობთ, ისედაც ხო გიცნობთ. და თქვენნაირი ადამიანი, როდესაც ტოვებს რაღაცას, რისი ერთგულიც არის, ან ვიღაცას, იქ რაღაცა ძალიან მძაფრი მიზეზი უნდა კონდეს. Ну, ახლა მაშინ მე წამოვედი 2016 წელს მოქმედი კომიტეტის თავმჯდომარე ვიყავი, ზუსტად უკან არ გამიკეთებია. რა თქმა უნდა, კონსულტაციებიც ყველასთან და ჩემი პოზიციაც კონდა ჩამო. ხო, შეიძლება ამბობდნენ, რომ სპეციალურად გავიდაო, რომ აი ვითომ ოპოზიციაში იყვნასო, რადგან თქვენ ძლიერი ფიგურა იყავით პოლიტიკურად, რომ ვითომ ოპოზიციაში შეგეკვნათ, რომ მე დავუშვათ ნაციონალურ მოძრაობას. უბრალოდ მე ჩემი პოზიცია ვატყობდი, რომ ხშირად ხელს უშლი და თვითონ ოცნებასაც და თვითონ ბიძინა ივანეს. რა, რომ რა პოზიცია? აი მე რა მქონდა ახლა, მე ძალიან კრიტიკული ვიყავი მაგალითად იგივე სამართლ ანუ საფგენასთან დაკავშირებით. ასევე მქონდა მე მიმაჩნდა რომ ძალიან ისეთი და ის კოჰაბიტაცია შეცდომა იყო, შეცდომა თუ მეტი არა. ანუ ამაში არეთანხმებოდი. არეთანხმებოდი პირველ თუ გახსოვთ რესპუბლიკელებთან მქონდა ნოდარებანოიძეს არ გულის ხო ჩემ მეგობარს, ის კარგი რესპუბლიკელი იყო. დღეს მოკლედ ჩვენთან ერთად არის ბახა ნოდარი. იმდენჯერა. ხო, მაგრამ მქონდა ერთ ფრთასთან რესპუბლიკელები ძალიან ისეთი დაპირისპირება მაშინ. და მიმაჩნდა რომ მათი ყოფნა ძალიან ამბიანია. მოდი პირდაპირ გეტყვით ახლა, მე ვიცი რომ აი თქვენ კი ამბობთ, ამბობთ, მაგრამ თან ბოლომდე ვერ ამბობ და LGBT საზოგადოებაზე თემზე გაკეთებული განცხადებები იყო ერთგვარი დარტყმის საგანი, ანუ ეგეც იყო, ესიც იყო რომ მაშინიანგელი. მაშინ ხალხი ამბობდნენ რომ ამას შეეწირაოთ, ამას მეტი ორი. ეგეც იყო და სხვათაშორის მაშინდელი ერთიც და ის მაშინ როცა მოვიდა და რო ჩამოვიდა უკვე ჩვენ ხელისუფლებას დაცხო, ჯერ ჩამოსულიც არისო იანგელი მაშინ, მე საკმაოდ ისეთი განცხადება გავაკეთე კომიტეტის თავმჯდომარეობაში და ვთქვი რომ არისო ეს ორი საქციელი და ელჩი არ უნდა ერეოდეს ასე როგორი ქვეყნისაც არ უნდა იყოს უხეშად დამოუკიდებელი ქვეყნის
მთავრობის საქმიანობაში ეს თქვი განუგე და ნუ ეს ყველა ანუ ელჩიც გააკრიტიკა რა თქმა უნდა იმიტომ რომ მე მეაჩნდა რომ არასწორი ეს შეუსაბამო იყო ეს ხო და ეს უკვე ბევრი რაღაცა მე როგი შევატყე რომ უკვე აღითქვამდნენ ამ ჩემ განცხადებებს ივანიშვილის იგივე ნაზრევად და მე რო თვითონვე არ ჩამეყენებია ვინმე საქმის იმაში უხერხულობა არ ხო და თქვენი აზრი ეხლა არ ვიცი ბოლომდე ამაზე არც გახსილათ არ გვილაპარაკია მაგრამ მე კომუნიკაცია არ ქონიათ მან არ პარტიის ლიდერი იყო ის არა როგორ არა მე ვიმეთ კი არა მე უთხარი რომ მე არ გინდათ ამას არ გითხრათ აკეთე ნუ არა ეხლა ნუ გაგებით შეხვდა მე გაგებით შეხვდა რას ნიშნავს ნუ წავედი მაგრამ კომიტეტის თავმჯდომარეობას უთხარი ჩვენ თანაგუნდელებს და ეტოებიათ მათი იყო უმრავლესობის იყო მაგრამ მათ ეს კომიტეტი დამიტოვეს რა რომ თუ სხვა რამე თვითონ ამ ნაწილში საფი არ გითხათ არ წახვიდე მოდი ეს გამოსორდება ყველაფერი აღარ ყოფილა ასე იმიტომ რომ მე ჩემი თქვენ თანაკურსელია ხო მე ესე მახსოვს კი და მეც გამოედი აქედან და მე დღესაც მიმაჩნია და მაშინაც მიმაჩნდა რომ ასე თუ არ მოგწონს დაუშვათ იქიდან რომ ერეოდენ ძალიან მოსკოვიდან და ისე ასევე არ არის ორი როცა ყველა დეტალებში სხვები ერევიან და სხვები გიწყვეტავენ შენ სახში რა უნდა სხვები ანუ დასავლეთს გორის ნინო დასავლეთი იყოს გინდა ჩვენ თვითონ თხოვეთ ხო მაგრამ არ ვიცი რაღაც გარკვეული კორექტირები შეეტანათ ჩვენს განვითარებაში რომ შემდეგ უკვე მივიღეთ მათ თავიან არ ვიცი მე ვინ თხოვა და ისა მაგრამ მე მაქვს ეს და ჩემი დამოკიდებულება გითხარით რომ ქვეყანა არა ქვეყანას გულის ხო და ეხლა ქვეყანა ვინ არის ეგეც არის საქმე ეხლა ქვეყანა ეხლა 15 და 20% თუ არის არჩეული, ეს ქვეყანა არ არის. დაუშვათ, ასეც რა ვიყოთ, ქვეყანა არის მოსახლეობის უმრავლესობა. და მათი გადაწყვეტილება და ჯერ ერთი არ გონია რომ მოსახლეობას უნდოდეს ვინმეს მონობა. არ ჩილიოთ. მონობა არის, ნატოში შესვლა მაგალითად ევროკავშირში. მოდი, ეხლა კიდე ძალიან ისე წავიდე. ეხლა ასწაულ რაღაც ესვლა. არა, მე, არა. ამაზე კიდე ეხა ხელახლა დაიწყება, ხო იცით? ხო, ვიცი, მაგრამ ეხლა უყურე, კაცო, ჯერ ერთი მე ადრესი მითქოს და მაშინაც თქვი მე ნატოსაც ევროკავშირსაც ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას ამა თუ იმ ქვეყანასთან სტრატეგიულ თუ ისე ურთიერთობას განვიხირავ არა როგორც მიზანს არამედ როგორც საშუალებას საშუალებას ხო და ჩემთვის თავარი მიზანი არ შეიძლება იყოს ან ნატოში შესვლა ან ჰიტლერ თუ იმის სტალინის თუ მოლოტოვ რიბენტროპის პაქტზე ხელმოწერა ან რაღაცა მაგის გავსი რა ეს არა ეს არ შეიძლება იყოს ხო ამა თუ იმ ქვეყანას ანუ ნატოში შესვლა და ჰიტლერი და მოლოტოვი რიბენტროპი ის ერთი მეორე უკიდურესობა ისაა კიდე კაცო მე იმას ვიძახი ერთი უკიდურესობა რო ისაა მეორე ისაა კიდე ხო და ა მე მგონი რადიკალურად განსხვავებულთან რაღაცა ხო და რადიკალურად განსხვავებულია კი ბატონო ისიც და ისიც ეს სულ და უფრო ეს არის ჰარმონიული განვითარება მოსაგებია და ქვეყნის განვითარება და ხო იქმედის ის არის რეჟიმი და უბედურება და ერთიც და მეორეც უნდა ემსახურებოდეს შენი ქვეყნის მთავარ ინტერესს და შენი ქვეყნის მთავარ ინტერესი და ჩემი ქვეყნის მთავარ ინტერესი ჩემთვის არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა მისი დაცვა და საომარო გარანტიები იმისა, რომ მომავალში არ მოხდება ისევ ხელყოფა ამ ტერიტორიული მთლიანობის და განვითარება ექნება ჩვენ ქვეყნის ეკონომიკასაც და კულტურასაც და ასე შემდეგ. და დასავლეთში ამას ვერ ხედავ. აი ეს არის მიზანი. არა, მე არ ვიძახი, რომ ანიქო. აი ამ სტრატეგიაში ვერ ხედავ. მე არ უტრირებ ისე, რომ აი მე ჩამოაყალიბებ, ჩამოაყალიბებ. რომ ან დაგვი. აი ეს არის მთავარი ჩემი ამოცანა და მიზანი. ყველა დანარჩენი ნატოში შესვლა იქნება ევროკავშირში თუ ის დამიჯდეს ყველა და დავილაპარაკო და ამიხსნან რომ აი ნატოში შესვლით მე აი ამ მიზანს მივაღწევ ან მივახლოვდები მაინც პირველ ეტაპზე და როცა ამას მე დამისაბუთებენ მე რა თქმა უნდა ჩვენ არ ყოფნით ის დასაბუთება რომ ნატო შემთხვევაში თუ დაუშვათ ქვეყანა გაერთიანდება და ნატოში მიგვიღებენ როდესმე ეს იმას ნიშნავს რომ უკვე რუსეთის ძალაუფლება ნელ-ნელა დაიწყებს თუ ჩვენზე თუ და ეს ოკუპაცია თუ მიგიღებენ მაგრამ მოდი მივიდე აბა აქედან ბოლოს და ნატოს წესდება იცი რამდენი რომელი წლიდან ვიცი ზეპირად ვიცოდი კინა ხა ეჭვერმე პარაგო 80-იანი წლებიდან კიდე და ისა და მეხუთე მუხლია მან ყველაზე საინტერესო ფაქტიურად რაც გულისხმობს რაც ყველა ერთისათვის ერთი ყველასათვის რომ ნუ თუ რომელიმე ნაკუთხე ქვეყანა აი მარტივად ვამბობ რა ისე კი არ წერია რომ
Seg, tu romeli me cer că canas NATO să se cneva sau mare mi gomare oba în problema. Am atu imas dat. Valde vule va sigur, scuela de ani ce ni că canas. Ca e tot da, da, e spaș. Mie e scoată șoris. Conia, scoată șoris NATO stabilnașit. Să cum văd magali tenandeu ispiretan. Isa, mie romi mițuie si kert helu, meriu i cavi, scoaki, didic vir me kiere. Comitet este tauzo mare armi uțoi verda, mere, eu mi mițuie, dar rochi te hera, to mi mițuie to, mie scoa mere biari, cum ne sacre bule. Da, gitre, zdravo. Isa, ut, ca nu sceptic urat, urat, martut. A, dar da, carți monot. Hoda, gata, hoda. Eu ut, care ara var, cu un interi, da, e hlas, eu ne voi la zara var, arsi nato steri, arsi mizi, arsi mocoare var, isa. Da, da, ce n-am hoiți trogurari. Argina, da, sau lete, ginda ruseti. Hoda, mi ara var, este ti, e hlas, ara, e gri ara, ti, da, e gri, ca se bia. Abulingebe, e gri, e gri, marti, va tezare, ai, telis, pulia, magaj, chakrili, rovinski, eronul. Zagața, canat, hateb se greve un natur moscovis agenti. Uțodan. Hoda, pasuhi, mod de ontare. Ai, hoda, rogit, me, veu nebiru, am de nimic, hoda, șori, hoda, spașe, că trebuie să conda asetis. Me arăvat cu nimteri, veu nebiru. Holot, ai gans, hoi, bitam, danar ce nebis, ca nic, danar ce nebis. Hoda, s-o partie bidan, zogi, oțne bidan, zogi, naționale bidan. Calchi, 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 ara, suhoi la ho, gans, hoi, bule, poziția, opoziția, ho. Îmi nați și sucolerta era de cu alertă mai zece vreau de rogo, aba strabat mi-a gurit NATO și aba ce nu pro gurit arz NATO ara ce gurit arz da es. Hoda, mi-a dat care am atât când gans hoie pit. Ce mi mizani NATO și ce sula care are? Ce mi mizani are ai is? Dar NATO ce mi fiz mizani care are? Are sășuale ba îmi zis mi s-a acționat. Dar tu când gisuam ce gîtuas? Ro, Când ai 80% ari ocupire, uagiare metru ari, când si zahit, ai mzat har tuara, când migvigot natoși, da, da, gehmaro tam teritoriul bis, da, vrneva și. Anu, am ochmedot, mehute muhli, ara. Sau ajung să ertim armi pas cu amor de hla, goare să facem mutri. Îmi tot rog, scoi bicet trebuie, da, e cosi se, ca e ca. Ce am toaletă? Da, concrete bani. Aha, iar de, e la agar minda, e la ichanace. Chanace rebi ima ta, da, e la șena hurliek nepa, da, e la me, ichanace rebi, ar să mă mic. Mere era, ar fi trebuit. Mere rasat, rasat, geu nebita, e saris, n-am zis, da, e vincet trebuie, da, închide scoi bicet, e zliat, e sinit. Rogor, kit hogoare, psarme. Mere, get, kit kacu, da, vine. Ara, e ghiseti, smagra. Da, sunt mali, da. Geu nebit rața. Hoda, amat gangan, scoi bit, ce-mi tu se sa, mi-o tari sașua leba, dar tu e namas, am o cuvânt, da, vera, aba mi-o tari raună gavache, tot abaristis. I sau, ce nu ruseta, nu mi-o tu zad arawat. Mașin mi-o tari, nu ești muhu te muhli, ax a inte. Ahla, aba, se igi tu, tau sau. Ce nu zad arawat, se igi teritoriul, mi-o tari, nu mi-o tari, nu mi-o tari. Ehla, mola parakevit, ehla arvici, ehla magi titon, im donisi sarvi, ehla ima cigmeși, nato, ima și ras. O, rai harșe bodata, saidan mi uiden, mag da scunam de da, didim cu adra țarut. Hoda, mașinul raud, mașinul, ce nu, mogam za depto, șega iara depto, la fel, da, mi-ați ce kit hoda. O, arada, mi-ați ce kit hoda, cu gorț armugit geniat, ais. Teli arsenali NATO siro, ჩვენ ტერიტორიაზე განლაგდეს. Და ბავშვიდან დაწყებული, მოხუცებით დამთავრებული, ნინძებათაც რომ მოგამზადოთ. თქვენ როგორ ფიქრობთ? Იმას რუსეთს დაუმარცხებთ ჩვენ? Არა, მაგრამ სერიოზულ ზიანს მიაყენებთ. Შვილებს გეფიცებით და ერთთან ძალიან იზეთის გამოივიდა. Ესე იგი, რას მეუნება, რომ ესე იგი, თქვენ მოდი მოგამზადებ და Ver dacă vrem noi tot, dar eclar, așa șorți mi divar. Tra ara var, arți americii speri var, arți mi magram. Vis ce mi-e bit eclar. Agar iki dan, afganele mi-e tot ves eclar. Vin acum eclar imat patron. Nu zahut met milion de metri ro. Cali da bauși ruariți anda, talibe bir adreși atare benimat. Kei da vrunda talibane. Ho, ro da vrunda. Mere vin are imaze pasul izgevel. Eclar ce ni zu zahut met milion ni ata izu ce baiere ze orimaj. Ordreși. Da, halchi țar gai cu anesic, dan mi-a tovesic.
Сочорис, Америкелеви цапет. Кесимар. Ткен ро мокисмет сазогадоеба ехар рагаца нихилистори ганцуба да ево. Ара, ткен ехла аба, ра вина кен оптимизмит шевидет ро ехла ткен вемуквет. Ра конда эс арис эрт. Овал ехла цавад Украинаши жер Украинелебс დაეხმარება იქ დაამარცხებს რუსეთს და მე ჩვენთან გადმოვა ახლა აკეთებ. ხო მაგრამ რუსეთი რაღაცნაირად ხო უნდა დავამარცხოთ არა? თუ არ დავამარცხებთ, აი როგორ დაამარცხებთ? ჩვენი მაინც ხო უნდა დავაბრუნებინოთ. ჩვენი მიზანი როგორ არის ეს ბრძოლაში? ვიდრე ჩვენი მიზანი ის იქნება რომ რუსეთი როგორ დავანგრიოთ, როგორ ქვეყანა. არა, არა, რუსეთი დაანგრევაზე ვიყაფარავთ. და აი ამაში ბატონ თამაზე ხა ეგ არასერიოზული ლაპარაკია სამაში ჩვენსაც დავინახა არა ჩვენ ლაპარაკობ ჩვენი ტერიტორიები როგორ დავიბრუნო მოდი ამაზე ვიფიქრო ამიტომ ამაში უნდა დაამარცხო რუსეთი რუსეთი როგორ იქნება მიზანი უნდა იყოს ეს და ვისი ხელით გააკეთებ მაგას მოდი ეხლა რა თუნდაც ეხლა ვიცი რომ ამაზეც ბევრი ატყდება მაგრამ ეხლა იმაში ეგ 3+3 ფორმატზე რო ამბობენ ჩვენები უარს ხო აი სიცით ხო ეს თქვენ აზერბაიჯანის საქართველოს ხო ნუ აი დაწყებულია ჯერ დაწყებულია თუ რაც არის მოდი თქვათ ასე ეს ლაპარაკია დაწყებული ლაპარაკი არა მოქმედება დაწყებული მოქმედება არა არის ყარაბახის პრობლემა არა მოქმედება არის ხო ისა ომი თუ არისო ის ომი კი ნუ ან ერთი მხრივ ყარაბახი როგორ არის ომი კი ხო და ამ ხო და მაგის საფუძველზე დაიწყო ეს ფორმატი სხვათა შორის და რა არის აქ სამი დიდი მოთამაშე რეგიონში კავკასია კავკასი არა კავკასია ჩვენ თვითონ ეს სამი კავკასია საქართველოს ოფხეთი და ესენი დიდი მოთამაშეები ჩვენ არა ვართ დიდი მოთამაშეები არიან რეგიონში ვინა რუსეთი თურქეთი და ირანი ესე იგი 3+3 ესე იგი კავკასიის საკითხებს რადგან ეს სამი ვერ დაალაგებს და სამივეს ერთმანეთთან აქვს პრეტენზია ტერიტორიული აზერბაიჯანს სომხეთთან ჩვენთან ორივეს და ფაქტიურად სამივე ხო ხო და ესე ხო და ფაქტიურად ყველას გვაქვს ესე იგი ჩვენ რახან ვერ ვალაგებთ შემოვიდა რუსეთი თხოვეს იმორმა აზერბაიჯანმა და სომხეთმა ეხლა თურქეთმა ახლა ესენი ამ რუსეთმა სუამად ხელში არ მოიქციოს ორივეო და ადგა თვითონაც თხოვა და თვითონაც მეორე პოზიციას დათანხმდა და იქიდან ირანი შემოვიდა. რუსეთს ეს ახალი არ არის სამშვიდობო ჯარები რამდენი ხანია ჩვენთან. მაგრამ ჩვენ ხო ამ რეალობიდან უნდა ამოვიდეთ და რა იმიტომ ჩვენ რა გვინდა? რას თავაზობთ? მე იმას თავაზობ რომ როცა ჩვენი საკითხები წდება ხო? ესენი რო იკრიბებიან. ხო. ხომ ჟელობენ ვის რა ტერიტორია შეხვდეს იქიდან ვის პრეტენზია მართალია სომხები ამარტლები თუ აზერბაიჯანელები? რა ტერიტორია შეხვდეს რას ნიშნავს? ჩვენი ტერიტორია ხო არის? რომელი აბა მითხარით? არა, თქვენ რო არ ვაღიარებ, მე და თქვენ რო ვაღიარებ. მინიმუმ 20% ხო, რაც ეხლა წაგვარდა, ნუ დანარჩენი არ ვაღიარებ. ხო და მე და თქვენ რო ვაღიარებთ. ეს რაღაცას ნიშნავს, მაგრამ ბევრს არა. ეხლა დავით გარეთს რო ხო, დავით გარეთს. ახლა თუ აზერბაიჯანის ხარემაც არ აღიარა, ჩვენ კი ვიძახით რომ ჩვენია. კი. აგერაკეთ პრეტენზიები რო აქვს ჯავახეთზე სომხეთს. იქაც საზღვარი გაქვს. ჯავახეთზე არა აქვს სომხეთს საზღვარი. ის რა აქვს. იქით აზერბაიჯანელებს კი მეგორობთ, მაგრამ იქითაც თუნდაც კახისკე, თუნდაც ბორჩალოს რო უძახიან იქიდან ისინი და ეს არა აქვს პრეტენზია. ეს სხვადასხვა მე მახსოვს ეროვნული მოძრაობა სწორედ ამით დაიწყო, რომ აზერბაიჯანი ბორჩალო დიდი ასოებით რაღაცა სამებავი დაწერეს. ბორჩალო მიაკრეს და და გინაიქა რა, აიგივე არ მალავენ დღევანდელი მოქმედი ას პრეზიდენტი და ას პრემიერები და ეს თურქეთის რა. არა აქვს პრეტენზია აქეთ. მეგობარია, მეგობარი ისტორიული, მაგრამ აქ პრეტენზია და რა გინდა? ხო, იყო აჭარაზე საუბარი. იყო კი არ იყო სუარი, როდისმე გაჩერდა ეგ საუბარი? ხო და მოდი. არა, მხოლოდ საუბარი რაღაცა შედებია. ხო და მოდი ახლა აქედან ამოვიდეთ. ჩვენი საკითხები, ჩვენ ტერიტორიის ისინი იხილებ. ჩვენ თუნდაც რატო არ უნდა დავესწროთ, კაცო, ტრი სტატუსით კი არა. ჩვენ ამ მოლაპარაკებში რატო არ დავიღოთ მონაწილეობა? რუსეთი ხიროსიმა და ნაგასაკში ის რო ჩამოაგდეს ატომური ბომბები. იმის მერე არ დაждდნენ მაინც დარმოილაპარაკეს. კი, რასაკვირ. ბომბები ჩამოაგდეს და მაინც დაждდნენ, ხო. და ჩვენ ახლა ვინა ვართ? აი ჩვენს მაგივრად ვინ უნდა ილაპარაკოს იქ? ანუ თქვენ რუსეთთან ლაპარაკს გულისხმობთ? ხო, რუსეთთან კი არ გულისხმობთ. რაც ახლა ჩვენი ინტერესები, სადაც ჩვენი საკითხები იხილება, ჩვენ ყველგან უნდა მივიღოთ მონაწილეობა. ერთი წხრი გამოდივარ წმინდანებად ვაღიარებ ჩვენს მეფეებს. თუ საქართველოს იმისთვის გადასარჩენათო, წავიდნენ შახის კარზეო და იქ ზოგი აჩეხესო, ზოგი თავი მოაჭრეს, ზოგი
ისო და ეს წმინდანია დღეს, ხო? რა თქმა უნდა. ესე ვერ გავიგე, თვის მაშინ იყო ეს გმირობა და ღირსება, რომ წასულიყო და თვითონვე თავის ქვეყნის გადასაწყვეტად თუნდაც ეს გაეკეთებია. რატო არის მოლაპარაკების მაგიდასთან დაჯდომა ხალათი? Та рато онда дажდეს. Ано Путинთან онда дажდეს? Не არ ვიცი, Путини იქნება თუ ვინ? ხო, Путини არის ეხლა, ხო, აბა. Мере ვიცგინა იყოს ეხლა ის ქვეყანა, მე ხო. ვინ უნდა დაჯდეს Путинთან? Путини ჯერ ფორმატია, ჯერ ფორმატი სუ სხვა, საგარეო საქმეთა ministrების მოადგილეები. Путини არის რუსეთი, ხო? და ასაგებია და რუსეთს ახლა ეხლა რუსეთ ხო? ჩვენი ტერიტორიები, რუსეთი, ოკუპანტი რუსეთი არის, ეხლა ის ხო არ არის და ქვე. კაცო, ეხლა კიდე აღარ დაიგი წავიდება. იმ ასე, კაცო, ტრაპიზონამდეა საქართველოს ახლა არა ესეც გავა დრო და ჩვენ ლაპარაკობთ თანამედროვე ეხლა რაც მოხდა ხო და ესე გავიდა თანამედროვემ ხო და ჯერ ერთი საკითხი გადავწყვეტო რომ გავა მე ვიღაცა მაგას იტყვის გადრე იყო ახლა იმას სპონსორო წაიღე ხო იმიტომ რომ ეხლა რაც წაიღეს ის უნდა დაიბრუნო რომ მე წახვიდე დანარჩენზე რომელიც ისტორიულად ჩვენ არ გაგჯერ დამტკიცებული და დადასტურებული ხო როგორ ჩვენი ტერიტორია ხო ესეა ჩვენ ამას ვამბობთ მაგრამ დამტკიცებულება ხო არ გვაქვს აიგივე თურქეთ ეს მიერ წაღებული და უცებულება გვაქვს მაგისი თუ არა უბრალოდ რას ქვია არ გვა ისტორია წავიკითხე არა ისტორია არ არის უცებულება იურიდიული მტკიცებულება ისტორია უცებულება თორე იურიდიულად შეიძლება მერე გადავიდა ისტორიული შენი მწა იქი ხო და ამაშია საქმე ხო და გასაგებია მე მაგას ხوار ვიძახი რომ ეხლა ავდგე ტომი დავიწყოთ მაგრამ ის რას დაგვიბრუნებს ხო ჩემ ინტერესია ეს მაგრამ რომ დამიბრუნო მაგრამ ხო და ისტორია ასე წერენ ისტორიას ასე წერენ მერე ძლიერები წერენ ისტორია. ამიტომ ეს სანამ არის შანსი, აი ეხლა. აი შანსი რა შანსი. როგორ გახსოვს რაღაცა. ხო და როგორ გახსოვს? ის უნდა დავიბრუნო. ისიც ძალიან კარგი მახსოვს მე, მაგრამ. ხო და ხო და ისინიც აი ესე გაიყვანენ დროს და დაგიდებენ ისტორიულ დოკუმენტებს. თაობები გაიზარდა ბატონო. ხო და როგორ ვიცი მე მაგრამ. რომელსაც აფხაზეთი ნანახი არა აქვს. არის და აფხაზეთში სოფელში გაიზარდა თაობა. რატო? იმას რო არა ჩვენ ხო გვახსოვს. აღარ ახსოვთო და ხო და ჩვენ ხო გვახსოვს მეთქე ჯერ ჯერ არ ვილაპარაკოთ თან არ ვილაპარაკოთ თან არ გვახსოვს არა კი არ განა არ ვილაპარაკოთ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ყველას უნდა დაუძახოთ ყველგან უნდა გავერთიანდეთ ვინც დაგვაბრუნებინებს ახლა აპარაკობენ და არა 50 წლის მერე ხო და მე მიიღეთ მაგას ხო და აბა მერას ვიძახი მონაწილეობას რატო არ ვიღებთ იქ ხო და მე გეკითხებით და თქვენ არ გასაოხობთ ამას რომ ანუ პუტინთან უნდა დაждდეს ქართული პუტინთან რა მინდა პუტინით რუსეთთან რა შეიძლება რუსეთთან ვისთან მაგალითად ვინც იქნება იმათ მე ხო და პუტინია რუსეთი ვისკინა იყოს ხო ხალხი შეიძლება სხვა იყოს მაგრამ რამნიშნულო მედვედევი არის ხო მაგრამ რაღა დროს არა მედვედევი მე 8 აგვისტო როცა იყო 8 აგვისტოს მედვედევი იყო ეხა მე მედვედევი ვიპოვო არა რატო უნდა იპოვო ვინც ეყოლება და რა შენი და ჩემი გადასაწყვეტია ვინ ეყოლება იმათ პრეზიდენტი კაც ჩვენ რა ვერევით იმ იყ პრე დღეს ხო პუტინი ათქო მაგასაა მისი სტრატეგია ეს არის დაელაპარაკება დაელაპარაკე რა რო აი უნდა რომ ძერჟავა კონდეს უნდა რომ იმპერია კონდეს მაგრამ ეგრე თლათ ვერბედავს ეხა რაღაცას ამუხრუჭებს დანარჩენი მსოფლიო ამ თლათ ესე ვერბედავს მაგრამ აი ესე ამას აგაცლის იქიდან იმას აგაცლის აქ ჩვენნაირ პატარა ხო თავაზობთ ხო რა თავაზობთ მე რას თავაზობ მე იმას თავაზობ რა რო წავიდე და უჩი ხო აი ესე კი რატო წავიდე და უჩი და წადი ჩვენ შევაგივრათ წადი იმასო და ჩვენ დავდოთ მაგივრათ არა არა ჩვენ იმიტომ ერთიანდებით რომ ის კი არ წავიდეს ჩვენს მაგივრათ ჩვენ მათთან ერთად იყოთ ძლიერები ჯერ სად გაერთიანებთ ხო და არ გაერთიანებენ იმიტომ რომ აი ესე ვშელობთ ბატონო და ველოდო იმიტომ არ გაერთიანებენ რომ თქვენ არ გინდათო და მე რატო მოვიკლა თავიო იმ კაცმა იმიტომ გითხრათ ეგ ხო მოიცა რა ამდენი ხანი რო იძახიან და კონსტიტუციაში აქვს ჩაწერილი მე მომწონს თუ არ მომწონს ჯერ კონსტიტუციაში რატო უნდა წაეწერათ რომ ჩვენი მიზანია ნატოში შესვლა. ხო, იმიტომ რომ მიზანი არის იმიტომ მიზანი რომ ის ნატო დაგეხმაროს იმაში, რასაც ჩვენ ვერ ახერხებ მარტო. კარგი რა, თქვენ გიონიათ რომ ეგ არის ხო? მგონია რატო? რატო? ხო, ნატო სულ მაგაზე ფიქრობს ღედაღამე რა. რო არ ფიქრობს, უნდა აფიქრო შენ. ეს ხო ჩვენი ინტერესია იმას რაში ადარდებს? ეხა მე თუ არ შევაწუხე და არ უჩხიკინე, იმას რაში აინტერესებს? ვაიმე რაღაცა წააკეთე და მოდი დაუბრუნო. სულ არაწუხე რა ნატო სულ არ ვაწუხებ. ხო და ეთქობა კიდე უფრო დიდხანს უნდა ვაწუხო. რა მეტი რა უნდა აწუხოთ თქვენ? შენი გულის არიკავე თავსა რა გინდა? აი თქვენ ხო ამბობთ ხო რომ მე იმას არ ვენდობი, არ მინდა წავიდეთ და დაждეთ და კი დაუშვათ შეიძლება სწორი სტრატეგიაა რომ დაждეთ, წახვიდე პუტინს დაელაპარაკო.
მაგრამ არც ამას ვაკეთებ და ვერც იმას ვაკეთებ და ვერც იმას ვაკეთებ. დინამდის მეუღები აღარ არის ამიერ კავკასიის ქვეყნების ხედან ერთმანეთთან ერთმანეთში რო ომი აქვს სომხებს და აზერბაიჯანს ჩვენ იმაზე მეტი რა გვაქვს რომელიმესთან ამიხსენ. ჩვენ არ გვაქვს მათთან ომი. ხო და ჩვენ რატო არ ჯდებით იქ? მე რა ვიცი რატო არ ჯდებით. ხო და ამ რას მეუნე მე მაგას ვიძახი რომ ჩვენი საკითხი სადაც არ უნდა წდებოდეს, ვინც არ უნდა იყოს მონაწილე, რუსეთი კი არა, ვინც კი უნდა ჩამოვიდეს, სხვა პლანეტელები, სხვა პლანეტელებიც რო ჩამოვიდნენ, თუ შენ საკითხი ხილავე. ის რო არის ეს ბავშვები რო იყვნენ, დედიკოს ბიჭები რო გაიქცეოდნენ რა, ვეტყიო რა, რო აი წავიდე ახლა გულს ვართმევდა ვიღაცა და კი არ თვითონ ხელს კი არ შეუბრუნებ და გავიქცე ახლა ო ჩვენ ხელი შეუბრუნეთ რუსეთს ბატონო თამას არა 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 მაგას ვერ გავატარებ არა აფხაზეთის ომი აბა რა იყო ბიჭები ახალგაზრდები შეეწერა ამოძა მართლა შიშველი ხელები თუ ერთად შიშველი რა მერე რა რავქენით დაყოფეთ ეს არ ანუ არ ვერ გავატარებ ამას რა ჩვენ არა ახლა მოდი რა პათეტიკით მარტო რა პათეტიკა რა სქია პათეტიკა ომში ახლა პათეტიკით А патетики, именно вам говорю, ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი შეეწირა, არა, ჩემი მეგობრები და ახლობლები, ჩემი შვილი გარო და პირველი კაფე. ხო, მეც ვიყავი. ხო და ეხლა ვერ გავიგე. მე მაგას კი არ ნიშნავს, რომ როგორ არ ნიშნავს, აბა? რა, რას ნიშნავს, რომ ესე იქ. არა, თქვენ რაღაცა ისე თქვით, რომ აა რა. რა? ცოტა ესე მოიხსენიეთ ეს ომი. როგორ მოიხსენია? როგორ მოიხსენია და ხელი არ გავანძრიეთო და როგორ არ გავანძრიეთ ხელი მეთქი, მაგასე გეუბნებით ამ პათეტიკა მან რა შეში? თუნდაც იყოს პათეტიკა, ხალი ვარ და პათეტიურად აღვეკვამ ზუსტად იმას, რომ ძალიან ბევრი ადამიანი შიშველი ხელებით ებრძოდა რუსეთს აფხაზეთში. მერე ხო და ამით ვაპირებ მაგათ. ეს რატო პათეტიკა? ამით ვაპირებ ეხლა დაბრუნებას, ეხლა თუ რა დასუბიძიებ ეხლა. რომ ვერ გავაკეთე. დავოყვანო ჩემი შვილები დავხოცო იქა. ესა და გმირვი. მე ომზე როგორ შეიძლება? ამის შვილებს უთხარ არ და ომში ვიყავი და როგორ შეიძლება რომ ვინმეს უბიძგრო ომში წაპიო შედეგს ვერ მიიღებ. არა, მაგას მე არასდროს არ ვიტყვი. ომი ვისაც უნდა პირველი თვითონ წავიდეს იმ ომში და თავის შვილი წაიყვანოს. არა, მაგას მე არასდროს არავის არ ვეტყვი, რომ ომი არის საჭირო. არა, მოლაპარაკებაც საჭირო არის, მაგრამ ჩვენ ახლა ომზე არ ვლაპარაკებ. კი არ არის საჭირო, მოლაპარაკები თუნდა დაიწყო, როცა ძალა არ აქვს. რატო არ მუშაობს ეს მოლაპარაკება? ვერი სადლაპარაკობთ? სააკაშვილი ხო ჩავიდა პუტინთან დაუჯდა წინ. მე როგორ ვიცი? მე როგორ ვიცი, რომ რა ვიცი, როგორც ამბობენ, საკმაოდ კარგად ქონდა დალაგებული. და რა ვიცი, რა მოხდა მე? რა შეეწყობა დალაგებო? ნუ არ ვიცი, ახლა ეგ უკვე მათ გითხეთ, რა ქონდათ მოლაპარაკებული. მე ჩემთვის ის საიდუმლო. იმის მე დავკარგეთ ზუსტად ნაწილი, შიდა ქართლი თუ სამაჩაბლო თუ რაც. აღარც ვიცი უკვე რა ყია. და ზემო აფხაზეთი რაც და რასაც მათ დაარქვეს იმ ხელისუფლებამ, მე დავკარგეთ. არა, მე უბრალოდ გეუბნებით, რომ აი მოლაპარაკებაზე ხო იყო მეთქი. ხელისუფალი საქართველოს. ხო და აი კაი და უშად იქ იყო და მეორე მხარეს სადღა იყო მაშინ ნატოსისა რატო ჩვენ ხო დავდივართ ყველგან. ისე ჩვენ დაასულიყო? ისე ჩვენ დავდივართ კაი მაშინ თუ ჩვენ დავდივართ ეხლა ავღანეთიდან ეხლა გამოვედით. დიდი ხანი არ არის სადაც დაჭირდათ ყველგან ვიყავით. აფრიკაშიც ვიყავით ყველგან. და ჩვენ ხო არა ვარ წევრები და რა ჩვენ თუ დავდივართ რა მოხდებოდა რომ იბათაც ჩვენ მისიაში ვიყავით. მე მისია როა მისია იმიტომ ვიყავით რომ იმისი წევრები თლათ არ ვიყავით, მაგრამ პარტნიორული ურთიერთობა გქონდა. ხო, როდესმე. ხო, აი სამოქალაქო ქორწინებაში. ბატონო თამაზი. ხო, ახლა აბა რა ვიცი ვერ გავიგებია, кай. აბა ვერ გავიგე ახლა მართლა. რა სამოქალაქო. ისა ამოსინათი. არა, ეს ძალიან ძიმე თემები ახლა. ო, ახლა სიმწრისგან მეცინება უკვე, იმიტომ რომ არც ვიცი რა. ახლა მართლა ესე გვინდა რომ თავს ვიტყუეთ რა, ახლა ამოსინათი რომელ ტელევიზიაში ვიყავი, გონდა იქ და გზაში გავახსენდა ზუსტად აი ეს თემები შემოგდეს და ისე მომაბრუნეთ. აი ეს ძველი ოდევილები გამახსენდა და აქაც გავიმეორებ რა. აი ეს ცხონებული ლენა ყიფშიძე და ვასუგოძიაშვილი რო თამაშობენ. მერე მე არაფერი მამიგო. ხო, აი ეს რა ზუსტად როგორც აი ეს ლენა საქართველოს ასოციაცია გამოიწვია რა, რომ ეუბნება ჩემი გულისთვისო თავს გაწირაო და ისო. კიო თუ მე არაფერი მამიო. აი ესე ვარ ჩვენ საქართველო. ჩვენ არაფერი მოგვივა თუ იმას ხო, აი იმას ისინი მაშინ დაგეხმარები ჩვენ თუ არაფერი მოგვივა. ხო, თუმცა აი ეგ არის. ჩვენი ინტერესი. და რა, ეხლა რა, ბოდიში, ჩვენ რა, რა, ეხლა უკრაინაზე რო თქვეს რა, რა თქვა ბაიდენმა რა, ყურა ზრუნა თქვა? რა. ვიომებ თო უკრაინაში შევალ თო? არა, ალბათ. არაო, ხო? არა.
აი გარშემო ქვეყნებსო ვეთქვით რომ კიდე იმათო გააძლიერო. ნუ ვინა ლიტვას, პოლონეთს ვიღაც. ხო ახლა ამითი შეაშინონ რუსეთი? შეაშინონ შეიძლება ვერ შეაშინონ, მაგრამ რაღაცაში მაინც შეაჩერონ ცოტა. რაღაცაში ის შევაჭრებათ. აი ამ ქვეყანა როდესაც არის ერთი ინტერესზე და შენ ხარ მარტო, ამას აჩვენებ. რა გინდა რომ თავს ვიტყუებთ მარტო? რატო ვიტყუებთ? აბა რატო არ მოდის იმ კაცს ახლა ძალით რო ატანენ კაცს და არ უნდა და არ მიყავთ რა. ახლა ისე ვარ ჩვენ ახლა. ხო, მაგრამ რა უნდა გავაკეთოთ? რა უნდა გავაკეთოთ და ჩვენ უნდა ჩავერთოთ ჩვენივე საკითხები სადაც ხდება ყველა პროცესში უნდა ჩავერთოთ. ანუ ისევ ამ სამსრულო სამსგულო. აი გეუნებით ახლა, ერთს გეტყვით თუნდაც, აი გეტყვით აგერ ისინი იყვნენ ისა, მაინც მათქვევით ხოლმე რა. თურქეთის წარმომადგენელი იყო კიდე რომელთანაც მისიაში, იმანში, ნატოში. რომელთანაც გონდა ასევე შეხვედრა. ესწრებოდნენ კი სხვათა შორის ქართული ოცები ნაციონალები ისინი დამინდასტურებენ ახლა. იგივე შეკითხვა რომ დავსვით. ხო იმანაც დაახლოებით იგივე თქო ერთი ნარატივი აქვთ იქ. ხო და მე რა ნარატივი? რო ისა რა, რო თქვენ შეგაიარაღებთ ისა და ისა და ეს ნუ ერთი ის რომელი ქვეყნიდანაც გინდა იყოს, ყველა ამას გარიგებს შგუაზე რა, ბძოლა არავის არ უნდა შენი გულისთვის. შენი გულისთვის რატო უნდა? ხო და აბა სხვა ნატო რაში მჭirdება მართლა რა, ეხლა ვერ გავიგე სხვა რაშია. იმისთვის რომ ხარდაჭერა მო. ხო და ხარდაჭერა ეგ არის, აბა ეხლა მარტო ლაპარაკით ხარდაჭერა რა თმინა კაც. ვაკეთ ჩემები ვაგზავნე. აპარაკეთ სტრატეგიით. დაუშვათ რა. ზოგად იმას გავონებოთ რა თავიდან. ხო და აი იქ როცა შეკითხვა ისა მაგათანო რუსეთანო ჩვენ გვეუბნება. ხო. აი ლაპარაკსო აზრი არა აქვს გიხსნის. არა და ცოტა ხნის წინ ერდოღანი იყო ჩასული იქ სუ 27 რო ჩამოუგდეს რუსებს. დაგავის რა? არა, არ დავაწყე. ხო და იქ რა რა დღეში გაატარეს იქ რო ჩამოუგდეს იმათას დაუფეთკეს რაღაც ბაზე. და მე რო ეხვეწებოდა და ძლივს მიიღო მე პუტინმა და ესე თავდახრილი რო ეახლა სურათება რომ მოიარა მსოფლიო დაგვავის და ესეთი აი იქიდან იმათი წარმოადგენელი მე მიმტკიცებს რომ რუსეთთან ლაპარაკს აზრი არა აბა ვინდა ერთობა ესე იგი ჩვენო ესე იგი ჩემ საკითხზე იმას რომელსაც ჩემთან ტერიტორიული პრეტენზია აქვს ის უნდა ელაპარაკოს პუტინს თქვენზე ხო ჩვენზე ჩვენზე რა ესე გამოდის ეხლა ამ დროს ნატოში აქვთ ოფისი, სადაც არის რუსეთის წარმომადგენლობა. თვითონ ძალიან კარგად ელაპარაკებიან იქ. და რო ეკითხეს, აბა უკვე უცებს რაღაცა პრობლემა რო შეიქმნება, სად უნდა ეძებონ თურმე შეხვედრის ადგილები აგერად გამზადებული. და შენ გეუნებია, შენ ნუ ელაპარაკები. ეხლა ის როგორ წარმოგიდგენია, სხვა ქვეყანა შენ ინტერესზე თავის ინტერესის გავლით ხარ და ელაპარაკება უფრო. შეიძლება. ნუ შეიძლება თუ მას აქვს ინტერესი ასევე. თუ რა, რომელი ქვეყანაა, რომელსა? მისთვის პირველი ხო მისი ქვეყანაა და მეორე უკვე სხვა. გასაგებია, ხო და შე რატო აძლევ? თავის ქვეყანაზე დაუშვათ ინტერესი რო არ გაატაროს და სხვის ქვეყნის ინტერესი დააკარგო, მოღალატე კი მე მეტი კი არაფერია. ხო და აბა შე რატო ანდობ შენი ქვეყნის ინტერესს სხვას? რომელსაც თვითონ თავის ნატოში გაერთიანება ამას ხო არნიშნავს რომ სხვას ანდობ და შენ თავმოწოვი მე გეუნები მაიქარ კაც ჯერ ნატომდე ვლაპარაკობ ეხლა ვლაპარაკობ ნატოში სადა ვარ არ ვარ ხო ხო და რო არ ვარ ეხლა ვისტრაფი ხო და რომ ისტრაფი და სხვა ქვეყნებს უნდა ჩავაბაროთ ჩვენი მანდატი რო შენ ელაპარაკე წადი იქო პუტინსო მე არ ველაპარაკებიო გაბუტულიო რა ხარდაჭერა გვინდა ხო ესეა და არა ის კი ბატონო დამიჭიროს მაგრამ მე უნდა წავიდე შევხვდე იქ ვოლაპარაკება სადაც არის ჩემი ქვეყნის ინტერესებზე და კი ბატონო დამიდეგი ზურგს უკან ხო ამაზეა მე ეს კი ბატონო მაგას ვინიდა ხო დამიდგეს და თქვას რა მოდის ეს და უფრო ძლიერად არეკნები მაგრამ როცა შენ გეუნები რომ შენ არ უნდა იყო არ ლაპარაკო ისე გიყურებს როგორც რაღაცა თავის ნაწილს როცა უნდა ამას აგართმას როცა უნდა იმას ეხლა ყველა ეგრეა სადაც კი გიواز თუ გონია რომელი ქვეყანა რომელიც რამე ცუდა თუ დევსენზე არ აიღებს კი აი რომელი არ აიღებს ესეა მართალია მაგრამ სწორედ ამიტომ არ შეიძლება ეს გაერთიანება ეს არა რომ მარტო რუსეთი ამ ტერი და მარტო რუსეთი რუსეთის ყველა ტერია ვისაც ტერი არ არის ყველა მაგრამ მოყარეც არ არის ყველა ანუ რუსეთი პირდაპირ იმ ტერია ხო იმიტომ რომ ის გლეჯ და რაღაცებს გარწევს და აი არაფერზე სხვაზე მეც არავინ არაფერს არ
ვისაც რამდენი შეუძლია იმდეს გლეჩს. ხო, ალბათ ესე არის, ეხა დედამ. ნუ ეხლა ეს გვინდა რა, რომ ვიღაცას რო ვასკიაულოთ მარტო ის არის მტერი. ხო, მაგრამ ძირითადად ის მტერია და სხვაც შენ როცა შენ თვითონ ხარ შენი ქვეყნის მტერი. ეს უკვე რაღაცა სხვა თემაა. არა, თვითონ ვარ ჩვენი მტერი, როცა ჩვენი ჩვენ იმას რო ვაძლევ დელეგირებას უკეთებ სხვას და ჩვენ არ მონა, აბა შენ რას აკეთებ, ვისთვის ხარ? არჩენები შენ არ მოგიგია სამართლიანად. მიიტაც. მერე შენ უფლებებს აძლევ სხვას რო იმის გამო რო გაგიპრაოს ის არჩევნები. მოპატიეთ ამ გამოთქმას. ხო, რა, დასავლეთ ვარ რომ მიიღოს რომ შენ მართლა გაიმარჯვე? მე არ ვიცახე რომ სულ ისე აქვს თუ კარნოტი. თუმცა ოპოზიცია ეხლა ხელისუფლება სწორედ რუსეთის გავლენებს აბრალებს. ორივე ერთმანეთს აბრალებს და ორივე ძალიან კარგად თანამშრომლობს და ძველებს. რუსეთთან. კი, და ძველები კიდე უფრო მეტად. აჰა. ხო, აბა რა, ეს ენერგომატარებლების საწავით საიდან მოხდა იქ? გაზპრომის თემა და ასე შემდეგ. რატომაც არა, იგივე ენგური დღეს რა, რამდენი პროცენტი მინდის იქით, იცი თუ არა? არა, ეხა პროცენტულად ვერ. არა, ნახევარზე მეტი უფასო მიეწოდება იმას აფხაზზე. ნახევარზე მეტი უფასო. და რაზე ლაპარაკობთ ეხა ჩვენ? თან ვიზაყით რუსეთის აუკუპირებს. ლა ესე იგი იქ მიაქ. ხო, ის იქ მიდის, ესე იგი. მოკლედ ძალიან რა ვიცი, ძალიან გადავედით ახლა გლობალურ თემებზე და ძალიან საინტერესო იყო სხვათა შორის, ეცეთ რა, ხშირად მაყურებელი ვერ ხვდება ხოლმე, რატო ალაპარაკებ რესპონდენტს, რატო ეკამათები რესპონდენტს? მათ გონიათ რომ რესპონდენტი უნდა დაждდეს მარტო ილაპარაკოს და შენ თქვა ა მართლა უი ან რაღაცა წიგნი მოიტანო და იქიდან დაუსვა კითხვები. მოდ მოდაში არ არის ეხლა რო თქვა რომ ესე იგი სხვა ქვეყნებსაც აქვს შენი ქვეყნის ინტერესი. არა, თუ ამას არ აკეთებ, თვლიან რომ აი არ არფერე არ ეს. და ეხლა და ჩემ ადგილზე კიდე ყველა ერიდება 1-2 იმის გარდა კიდე რომლებსაც კიდე ზოგს კრემლის აგენტს უძახიან ზოგს იმას. არ კრემლის აგენტი ვარ და ზუსტათაც აი თუ რამე მქონია იქ დაპირისპირება იყო რაღაც პერიოდები რო ისინი მოდიოდნენ. აი რატო ჩემთან არ არიან კონტაქტზე იგივე ჩრდილოეთიდან? როცა იყო რაღაცა შემოთავაზებები, მე ვთქარი, მართვის პულტი იქნება საქართველოში. კი ბატონო, იქიდანაც თუ ხარ რუსეთში ქართველები, ვინმეს უნდა ხარში დაგვიდგეს ყველაფერი, მართვის პულტი იყოს აქ და არა იქ. იყოს. და რა გითხრას? რაც მითქე, საგერაო არ მე და აღარა ვარ და იმის შემდეგ ხან რომ ვინგასინჯის ხან ვინა, ხო? ო, ძალიან საინტერესო რაღაც თქვენ ახლა. ხო, არა, იმიტომ რომ მე ისევე მიუღებელია ჩემთვის ახლა. ეს ეგრეთ წოდებული ვერბოვკის ამბავი. არა, ვერბოვკა არა, პოლიტიკური ის არის. პოლიტიკური ვერბოვკა, ხო? არა, ქართველები გელაპარაკებს ხო? არა, ქართველები გელაპარაკებია შეიძლება იქ არის. აი, რატო უნდა დაგაფინანსო, რატო უნდა ის? არის ხო და ეს აქვს უნდა რომ იქ. ჩემ ინტერესს თუ გაატარა? ხო, არა, ინტერესი შეიძლება რა გააჩნია ეს ინტერესი თუ საერთო ინტერესის თანხედრაში რატომაც არა, მაგრამ ის რომ პარტია და ის იმართებოდეს გარედან, თუნდაც ქართველების მიერ, ეს მიუღებელია ჩემთვის. ესეც კი მიუღებელია, მე ამას ვიცახი. არა თუ სხვა ქვეყნის და ეხლა მე იქ ვიღაცები რომ დამიწყებენ თვითონ იმ კარებსთან რო იყვნენ ნატუზულები და ისინი რომ დამიწყებენ რომ მე ვარ თვითონ კრემლის. ჩემთვის მიუღებელია გარედან დიქტატი. რა თქმა უნდა, ყველასი რაღაც უნდა გავითვალისწინოთ მარტოდ. შენ დამოუკიდებლად ვერ მოახერხებ ისე რომ შენ თავი დაიცვა, მაგრამ პირველ რიგში უნდა ამოხვიდე შენი ქვეყნის ინტერესიდან და როცა ვერ ამოხვალ შენი ქვეყნის ინტერესიდან, თუ შენ შენი მოსახლეობის სრული მანდატი არ აქვს. გამიგე? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ხო და აი, ხო რა, ხო და არ არის თითქოს ის არის, მაგრამ სრული მანდატი მე კონდა იოანეში 2012-ში, კონდა მიშა სააკაშვილი 2004-ში და კონდა ზვიად გამსახურდიას მაშინ რომ მოვიდა და ედუარდ შევარდნაძეს კონდა პირველად რომ მოვიდა. აი ეს 4 პერიოდი იყო სრული მანდატი რო კონდათ მართლა. აი საკამათო რო არისო, გაყალბების და მიუხედავად რომ მაინც კონდათ იმ ხელა. აბა მეტი ვიღა იყო. არა, თვითონ მათ მერე აღარ კონდათ, მაგას ვიცახი. მიშას კონდა 2004-ში, მაგრამ მე აღარ კონდა სრული მანდატი რა შეჭი. ანუ დასაწყეში, ხო? ხო, მე 7-ში და 8-ში რა არ გააყალბა ეს გრეჩიკასთან რო იყო და მტელი ისა. იგივე ბიზნესი 12-ში რომ მოვიდა კონდა, მაგრამ
მერე კიდე ხო და აი ხლა სული მანდატი იყო გასულ წელს რომ იყო ან ახლა ნდერ არჩევნებში რომ სადაურო აღარ არის მოსახლე ანუ ერთ მხოლოდ ერთი არის ნამდვილი აი შევარნაძეს ქონდა მაშინ მაგრამ მომდენო უკვე აღარ ქონდა ხო და მე რატო ვიძახი როცა სული მანდატი გაქვს ადვილად ლაპარაკობ გარეშე ძალებთანაც ვერ მოგახვევენ უმწორ ხალხი გიდგას როგორც კი შენ ყიფე გაქვს ის და მიტაცებული გაქვს ხელისუფლება და ისინი ძალიან კარგად გიправებენ. აწყობთ პირიქით ესეთი პოლიტიკური ძალები დაიტოვონ ხელისუფლებაში, ისე უძღელებს დასავლეთიდან იქნება თუ ჩრდილოეთიდან ერთმანეთზე ანგელოზი არც ერთი არ არის. ყავდეთ ისეთი, რომელიც დაუდგება ხარს და იტყვის, რომ აი ეს ასე, ნუ კი რაღაცა გაყალდებაც იყო, ის იყო, მაგრამ საერთო სტანდარტიდან არ გასულა და მისაღებია და იყოს ეს. მაგრამ როგორც კი ეს დაიწყებს თავის თამაშს, ეგრევე ამოუღებს, თუ ძალიან კარგად ვიცით, რომ თვათ ეგრე არისო. კი, კი გავჩუმდით, მაგრამ ის ჩემნაირი გამოაგდეს, მეორე ი გამოაგდეს, ეს ხო უდევთ იმანთაც. ხო და აქედან გამომდინარე, აი ესეა რა, უბრალოდ თვითონც ვიცით ყველამ, რომ უნდა იყოს ხალხის მიერ არჩეული. მაგრამ ბოლომდე ამას არ ვაკეთებ. ვიცით კი არა კონსტიტუციით გვეკითხა. კი აი ახლა კონსტიტუციაში ბევრი რამე წერია, მაგრამ აი როცა იქნება. ბევრი რამე. ეგრია ახლა რა გინდა, როცა იქნება. რამდენი გზის დეპუტატი ხარ თქვენ? სამჯერ ვიყავ. რა რა სამართლეს იმის გა. არა კონსტიტუცია რაღაცა ისე ამიტომ. არა კონსტიტუცია რა, მერე რა შეიძლება რომელი იმას არ დაურღვევია. ყველა არღვევდა. მართლა. არა ხო რაღაც ეტაპებზე მე არ ვიზახე რომ სულ დარღვევებით მოდიოდა, მაგრამ რაღაც ეტაპებზე ყველა ყველა დაგირღვევიათ. არა კონსტიტუციურად როდის მოიქეცენ? რა ვიცი ახლა. ახლა ცხილი რაღაცა თემა არ დამირღვევია და ახლა რაღაცა ინტრიგანებმა რომ მოიძიონ, შეიძლება რაღაცა იპოვონ, მაგრამ ეს შეიძლება უფრო აცნებაში უფრო იყოს ვიდრე კონსტიტუციაში გაწერილი. ხო და ეგა. დასასრულისკენ უნდა წავიდეთ ძალიან. აი ესია რა და უბრალოდ ახლა ზოგგონია ახლა მე ხო ვიცი ვიღაცები წამოიწყენ, მაგრამ არ არის ასე რა, უნდა აი ზუსტად ის 60%-ზე მეტი რომელიც არის დღეს აუთვისებელი, როგორღაც უნდა მოახერხონ იმ ორის გარდა, რომლებიც თითქოს ერთმანეთში უნდა, ეხლა ერთებს უნდა რომ იმას აპატიონ, ადრესს თქვი და ეხლაც გავიმეორებ. მიშა საპატიონ ჩემი დარვევა და ჩემნაირების. ხა. და თუ ეს არის გარიგება და უთიეთ მიტევება და მეორეებს კიდე რომ ამათ აპატიონ, მიშა მაპატიოს ამათ აი არჩენების მიტაცება. ეხლა ესე ჩემ ხარჯს. ესე ვერ გავიგე თუ ეს არის ისა მიტევების დღე და იგზეთი ცხებებია და ერთი მეუფე ცხებს ზეც და მეორე მხარეს მეორე და ჩემ ხარჯზე შერიგდებიან ესენი. მე ამ საიტში დამტოვე. ძალიან ეს ადამიანები, ვინც თქვენთან ერთად იბრძოდნენ მაშინ. აი როგორც ახლა თქვენ არავინ არ გეკითხებათ, აი ეს ადამიანები სად არიან? ხო და აი მაგათ თამოყრა უცლებ. მე ხო და მე მგონია რომ თქვენ ერთად უნდა თქვათ, რომ ეს მკითხეთ რაღაც. ხო, არა, ნუ გასაგებია, მაგრამ ამას მარტო ეს მოწოდება არ არის. მედია საშუალებები არ არის ყველა. როგორ აღარ არზი ხარ? ნუ კი, მაგრამ მარტო ერთი აქედან ხო გააკეთებ. ეხლა აი ამდენი მონსტრები ზოგი ერთზე მუშაობენ, ზოგი მეორე მხარეს. ესია. სხვა შორს აი მედია ერიდება ხოლმე ყოველთვის ისე საუბრებს, როგორც ახლა ჩვენ გქონდა. იმიტომ რომ მე ძალიან ვილანძღებით ხოლმე ჟურნალისტს, რატო ეკითხა ეს აზე არ არის დებილია და მე გადაგვევლიან ხოლმე და რატო? იმიტომ რომ ადამიანი ცოტა უნდა გააბრაზო, რომ რაღაცა გითხრას სიმართლე, ესე არ არის და ოპონენტი როცა არ გიზით წინ, მე უნდა ვიყო თქვენი ოპონენტი. შეიძლება ესე ფიქრობდე, ან ესე არ ფიქრობდე, მაგრამ ოპონენტის აზრი უნდა გითხრათ აუცილებლად. და შემდეგ ამაზე თქვენი მომხრეები ან მაყურებლები ან რაღაცა აი თქვენი გულშემატკივრები ბრაზდებიან ხოლმე და ხშირად ვილანძღები ჟურნალისტები, ამიტომ აერიდებიან ხოლმე ესეთ საუბრებს, ეს ხშირად ხდება ესე. ჩემი გულშემატკივრები მაგაზე არ გაბრაზდებიან. ხო, რა ვიცი. ფერიქით ამდენი ხანი რატო გაჩუმებული შე? ხო და ძალიან ცუდია რომ გაჩუმებული ხარ. არა, გაჩუმებული რა, ეხლა ეს რაღაცა ძალიან კარგად ხარეთ ისაუბრეთ და ძალიან საინტერესოა. მაგრამ ეხლა ამ ნაწილში ეგ ეხლა ეგ არის ლაპარაკი, გამოდის ლაპარაკისთვის. რა, იმიტომ რომ მე ახლა არ მაქვს იმხელა პოლიტიკური ძალა, ახლა მე ძალიან კარგად უყურებ. აპირებ, აი თქვენი გეგმებიც მითხარით და დავასრულებ. ნუ ახლა ვაპირებდი რომ არა, ვაპირებდი რომ დამეთარები და მაგითი 4 წელი მე რა ყოფილიყავი და მე საერთოდ ისიც აქტიურად პოლიტიკა იყო ისა რა, ისიც უფრო სამეურნეო საქმე იყო, მაგრამ
Ну, премиерма марто иман ту киде схвемат, са се гадацквитес, ро унда даепхрот тианети да. Ансе да ме, хла, укай рамдуйла тарвапиребе, хла диванзе сикпис, да. Рогор? Диванзе замуцвойли гатаребас, да, и врагаце епис, гасартоби ме епис, куребас компьютерши. Расаперетаба. А, ну, албатя, чайен болу, албат, ехла вигат самари пикро, сом сицкав, сом агарам, майнц барикатев зе сикудилия, чайми. Ара, има дио, сарицкат. Ом сара. Барикатеве пигуралурия, погасагеби. Да, схватшер, сай болу китхаз дагисам, тда, дагем шедобе бит. Ткоен гахуеди, ту гагихуанес, ту гакциес политики дан. Да, ткоени асеве ай ертерти, койлазе диди боцина авдеге. Сакарио куцнашули сагарчан сарсан. Муйца, ме... Ткоен диди хани бру, ну асе... Меги, да, ру, майн за майн цехна, ме мала пара. Кот, мез маски ткет, мои цуетис. Диди бурзола конда, дейкуане танда. Муди, ме коментарца вакет. Ориве с позиция шеец ира, титко сам бурзолас. Не сарцерти агар харт, агар скарт улоцне баши. Ара, арис, арис да, ехла сам бурзолаши цикити, кой ме урам харесу, асе ро, армин тэхла. Арчан сколошем тхоши арса. Ну, ткоен ехла гамочтит, нел нела. Та ай рагаца барикадевзе цапиреб там хедребас. Хедребас ар. Абрат. Рогорс мивлия. Рогор? Ну, мицеуда холме. А шемдег арчевнебиствис моемзадебит ту, манамде цапиреб раме. Ану джер ар гак чамоқалибе. Ара убралот, ратка онда пассивур позиции қопна савапиреб. Та актеуроба рогор гамоихатебат. Ахот рогор сачиреба моитхо. Джер ар гак дагегмели. Раме минда руц амогацтеб. Ра онда замасино, дер митхарит ра ту ицит ра ари дагегмили. Саевтот мере имис михедвит гетхви, мера. Шерегебис шесахе позиция гавиге, ро арапиреб санам ткоен ар кетхавен. Ра тква онда, ме чем шесахе меро шевригде, ме онда им харем да ромесат салсахат вара нацкени, онда агиарос рат даче. Ха, ме гони ориве мхарестан шесахе. Ме оривестан вар, ра тква онда. Да, тоа е да речеме. А па тие вториве мхарес? Качни е и сини ра позиција за ехла и цина дан зогиертева агиарес ехла. И че вишуле вирога и хуанес да. Имаше да тоа е сман кодаши а че не ви син да иде да ми стане ертат. Шо хамезе да уши да иса и... Национал обисове хрешка. Хо, ориятас, окей, ориятас руацелис отхи. Јамри сарчене би си на гамес. Кој ќе хаде, меру да ми чере, джан да бас. Ама за бодиш моги хадеш? За нацилма ке, да, и хода се, да. Ма нацилле ома крам, и кишем кој тебе омде, джерар ми су ворт. Хода. И си чем кој тебе? Ану, махал хер соблеба с голи, ту винме конкрету. Аре, ну ехла арви цира доне за и хој скола се магали, арви цима грам ехла су. Имат мит хрецро, давале ба кондат. Ама тоа не хла, спир да пир хла, разгари беше на гагета, туи само зарагиаре, зра, ехта мира сулели варо. Рагагета раз нешто. Рагагета тоа мандат ки ера, спир да пир цајго, цајго, ир да пир цајго. Цајго, ама скуја митац. Хо, макро, гари беше сратун да тоа не мандат. Арвици, ходе ек мага скитре. Арги, бадно тама сту дакчат раме саткмели. Да, а се ро, маге се хлао. Да ми пруне се чем схоре ба, за да че им наци или са лео. Ара, хо, ги треба. Ме че ми нац хоре бија, ме че ми мит муди вар. Че рогор ми цулишен, ама се ро. Биографија с ми цулишен. А ту бодиш смоги хтеја? Джерти, бодиш и ара соре всакмес. А вера асор. Арвиц, маграм бодиши ехла. Бодиши ро моги хадуда, шен да шен цади да и агаве. И цхорева даги. Ами то гекетхеби. Даги брундеба укан. Ара, цхорева арцеп. О, ара, ик შეიძლება კიდე бодиши ма ушвелос имани, имито ро ис адре рац иго. Имито ро джерети имиш шенде гавиарет беви рагац гамоасторе, рагаца иго, масаки мконда. Ехла амасакши ра. Че масакши ро укан давабрунеб рагацас. Рој кој хла шена сакши ја нцота и са. Киде ма. Не сара мишал си се. Кој шен тхаќи витхи ра ерти. Е сара момдено зе рагаца су изав киде. И кит момдено ме рагаца ет сами от хис макс киде. Ерти е да роца шен боло имас и дихарда модис да се наглад. Мертма да ги парот боло. Ара, ну им нацеш и ме икмети агат свапи реб мага. Кој шен тхаќи ес хо га акета.
თუმცა არაჩვეულებრივად გამოიყურებით და ბოლო კი არა, მე მგონი ესეთი შესახედაობით თავიდან შეგიძლიათ ყველაფერი დაიწყოთ. დიდი მადლობა, ეხლა მე ეხლა არ გითხარი თავიდან, მე არ თქვა ვიღაცამ არის ფიქოს ეპრანჯებაო და ბატონ თამას ეხა ეს რანაირი და თამას არის კომპლიმენტი. რანაირი დასასრული არის ეხა. არა, იმედი არის თქოს არავინ არაფერ. დიდი მადლობა, კარგი მივიღეთ კომპლიმენტი. აი, გარეგნო ერთი კონიაკზე იქნა. ყველაფერზე გამლაცა. ერთი ყველაზე кай იყო იმასთან. მომხრე, მიყავი კაცო ეს. სად, მოდი ჩაის დაგის. არა, აღარ. თუმცა უნდა დავასრულო ხო გადაცემა, არა, აღარ დაგისხავ. ფრაზაზეც კი გამოსწორდი. ეს კომპლიმენტების გაცვლაში დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩემთან ჩაიზე, კიდევ გეპატიჟებით, როცა და ცოტა ისე კონიაკს რაღაცას ცოტა გაურევთ ხოლმე შეიძლება. ეს უკლება არ მაგენავდილა პირდაპირ ეს. არა, ფორმატი შეცვალა. ფორმატი შეცვალა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ერთიანი საქართველოსთვის ლიდერი თამაზ მეჭიაური იყო დღეს ჩვენთან ჩაიზე. დიდი მადლობა ბატონო თამას, მე ვარ ჟურნალისტი მაკარაზმაძე, მე მყავს გადაცემა ჩაი და ხვალამდე გემშვიდობებით, მადლობთ. აი ხო.